Ანუ ის ალბათ რომ ყვეთით მის სამყარო. აფეთული ეა მე სამოს ისე ცხოვრების რიცხვი და შეხედულები და მე ვწერა ცოტა ძროჩება სხვა რაღაცებს და სამსახურის და ნიუტონ ალბათ ის ტიპის სოგამა და გაგაინტერესა ჩემო ლექცია. ლექცია ძირითადად შეეხება აფხაზურ ნარატივებს, აფხაზურ ნაციონალისტ და ისტორიულ ნარატივებს. რა გულისხმობ მე ამ ლექციის ქვეშ? მე გულისხმობ ამ ლექციის ქვეშ იმას, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში მუშაობდი საქართველოს ცენტრალური კომიტეტის არქივებში და ძირითადად ჩემი კონცენტრირება იყო, რომ მეპოვა ამ ნარატივები აფხაზეთის ესე იგი რეგიონალური კომიტეტიდან წამოსული დოკუმენტები უკვე ცენტრალურ კომიტეტში. სამწუხაროდ არაღარ არსებობს დოკუმენტები, რომლებიც უშუალოდ მოგვითხოვდნენ თუ როგორ მუშაობდა აფხაზეთის ცენტრალური კომიტეტი კომუნისტური პარტიის არსებული მიზეზების გამო, იმიტომ რომ 92 წელს ეს არქივი დაწვეს. და ამის გამო ვიცადეროთ აღმოვდინა ის სურათი, რომელიც არის მოცემული საქართველოს არქივებიდან დანახული. პირველ ყოვლისა, ჩემთვის ყველაზე საინტერესო იყო დამინახა ისტორიკოსთა პერსპექტივა, იმიტომ რომ როდესაც სწავლობდი უნივერსიტეტში საქართველოს ისტორიას, მასწავლდა მარიკა ლორთქიფანიძე, რომელსაც შეეძლო დაახლოებით ალბათ 5-6 ლექცია მთელი სემესტრიდან ევროპარაკა იმაზე, თუ როგორ ხდებოდა მათსა და აფხაზ ისტორიკოსებს შორის მიმოწერა და კამათი ისტორიულ ჭეშმარიტებაზე. ამიტომ ბუნებრივად ჩემი იდეა იყო ესე, თუ რას ნიშნავს ეს ისტორიული ჭეშმარიტება და უკვე კლევაციების შემდგომ აღმოჩნდა, რომ ისასაც ჩვენ აქედან ისტორიულ ჭეშმარიტებას ვეძახით, ხშირ შემთხვევაში არის აბსოლუტურად აფხაზური ნაციონალიზმი და როგორ ხდება ამ ნაციონალიზმის რეფლექსია უკვე ისტორიულ წყაროებში. ასევე გამომდინარე ეს შემოგთავაზეთ ესეთ თეზის. ჩემი კვლევის შედეგად მე ვივედი იმ აზრამდე, რომ აფხაზური ნაციონალიზმი არის რეფლექსური ნაციონალიზმი, შეგვიძლია ასე ვთქვა, რაც გულისხმობს იმაში, რომ აფხაზეთში ნაციონალური გრძნობები და ნაციონალური განწყობა არსებობდა მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნეში, მაგრამ ის ყველაზე მეტად თავს იჩენდა მაშინ, როდესაც საქართველოდან, ასე ვთქვათ, ცენტრიდან ხდებოდა რაღაც ინიციატივების გაკეთება. ძირითადად ჩვენი შემთხვევაში ანალიზი შეეხება, როდესაც იწერება ახალი ისტორიული წყაროები და ხდება საქართველოს ისტორიის ახლებურად წარმოჩინება. ეს ეხება რასაკვირველია მე-20 საუკუნეს. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია დავახასიათოთ აფხაზური ნაციონალიზმის შემდეგი სახეობები. ანუ აფხაზური ნაციონალიზმისთვის განსაკუთრებით ისტორიულ მეცნიერებაში მთელი სამყარო ტრიალებს ქართველების გარშემო. ანუ ქართველები გამოდიოდა ცენტრი. იმიტომ რომ ნებისმიერი ისტორიული დოკუმენტი, რომელიც იწერება, რომელზედაც მიდის საუბარი, არ არსებობს დაიწეროს ისე, რომ არ შეეხოს საქართველოს. გარდა ამისა, არსებობს ესეთი თეზა, ყველა აფხაზი პატრიოტია. განსხვავებულად იმისა, ეს იყო ბოლშევიკი, რომელიც ინტერნაციონალურ იდეებს ადადებდა. ყოველ შემთხვევაში ახლა თქვენ შეიძლება შემეკამათოთ, რომ მერე ყველა ბოლშევიკი შე შემთხვევაში ნაციონალისტი გახდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავდაპირველ ეტაპზე, როდესაც ისინი აქტიურ რევოლუციურ საქმიანობას ეწეოდნენ, ის ყველა მათი ბოლშ აფხაზი მიჩნეული არის როგორც პატრიოტი. ეს არის ოფიციალური აფხაზურ წყაროებში. გარდა ამისა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ტერიტორია, რომელზედაც ეს აფხაზები ცხოვრობდნენ. აფხაზების თვალთახედვით, ეს აფხაზების ტერიტორია უპირველესად ეკუთვნის მხოლოდ აფხაზებს. და ამის ძალიან კარგი რეფლექსი არის ჩანაწერი კონსტიტუციაში, როდესაც პრეზიდენტი უნდა იყოს აფხაზი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის, რომ სხვა ეთნიკური ჯგუფები აფხაზური ოფიციალური საისტორიო ნარატივის მიხედვით თითქმის არ ხვდება. აი რო შევადაროთ, მაგალითად ძალიან დიდი საუბარი არის რეპრესიებზე აფხაზეთში, რომელიც რასაკვირველია იყო და მე ამის შესახებ გესაუბრები თქვენით, მაგრამ საერთოდ არ არის სიტყვით კითაც კი ნახსენები აფხაზურ წყაროებში, თუნდაც 59 წლის ბერძნების დეპორტაცია აფხაზეთში და რომელიც რამდენიმე ათას ადამიანს შეეხო. აქედა გამომდინარე, ჩვენს მოხსენებას მე დავყოფ ერთ-ორ ნაწილად. ეს იქნება ნაციონალიზმი ქართულ აფხაზურ კონფლიქტამდე და ეს ძირითადად მოიცავს საბჭოთა პერიოდის დისკურსებს, რასაკვირველია, იმიტომ რომ მე-19 საუკუნეში
que classe de discursi mirașem pădării arhivăși, dar apretve naționalismul tehnicii ședgum es realurat zobiehi istoricosi, mașorizicuie Bruno Kopiteri, tavis cnobil nașomși samșoblo sadarajoze, is mai zan or na Naravus ერთიანობაში მოაქცევს და ხედავს რომ თითქოს ეს არის ერთიდან გამომდინარე მეორე, მაგრამ მეორეები გაჩნდა განსხვავებები ამ ორ ნარატივს შორის. პირველ ყოვლისა დავიწყოთ რიგით. ეგ ხელმძღვანელობდი მე, როდესაც გამოვიკვლი ეს საკითხი და თქვენ წინაშე წავდები. არსებობს ესეთი ორი ციგნი, რომელიც შეეხება აფხაზურ ისტორიას. პირველ ყოვლისა მე გადავხედე აფხაზურ სკოლის ისტორიის სახელმძღვანელოებს. Მეორე გადავხედე ცნობილი აფხაზი ისტორიკოსის შამბას, ოღონდ არა საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი შამბას, არამედ მეორე ძმის შამბას ნაშრომს, აგრეთვე სტანისლავ ლაპობას ნაშრომებს და ძიძარიას ნაშრომებს და სხვებს, რომლებიც ძალიან აქტიურად წერდნენ და რასაკვირველია შე შემთხვევაში ისინი ძალიან აფხაზეთის ისტორიის შესახებ. ყველაზე ასე ვთქვათ, საპანჯო ფიგურა აფხაზურ ისტორიაში, რომელიც არის ნაციონალური გმირი, მათთვის ეს არის აპრიორულად ნესტორ ლაკობა. ამ შემთხვევაში ხაზს უსვამ, რომ ომამდე დისკურსს გულისხმობ. ომის შემდგომ დისკურსში უკვე გმირი არის უპირობო ლადისლავ არძიბა, მაგრამ ომამდე დისკურსში ეს არის ნესტორ ლაკობა. ამ შემთხვევაში დისკუსიის ყველაზე აქტიური ნაწილი მაინც ეხება მენშევიკურ მთავრობას. აფხაზური ისტორიოგრაფია ამაყობს და ხშირ შემთხვევაში ამას ძალიან დიდ დროს უთმობს. ეს არის, როდესაც მენშევიკები საქართველოში დამყარდა მენშევიკური მთავრობა, აფხაზური ისტორიკოსები ცალსახად უარყოფდნენ, რომ მენშევიკური მთავრობის ზეგავლენა ვრცელდებოდა მაშინდელ აფხაზეთის ტერიტორიაზე. იქნება ესეთი შთაბეჭდილება, რომ აფხაზი ისტორიკოსები ხედავენ მხოლოდ და მხოლოდ აფხაზეთს მართლა ესე იგი მთის რესპუბლიკებთან კავშირში და თითქმის იგნორირებულია მენშევიკურ მთავრობაში აი ამ აფხაზების ჩართულობა. იგივე შამბასა და სხვათა წიგნებში დაფუძნებულ კრებაში მონაწილე აფხაზები არ გაიჟღერებენ, ესე ირიბად, ან ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არიან დაფიქსირებული, რომ ისინი მონაწილეობდნენ დროშად საქართველოს დამფუძნებელ კრებაში. ყოველთვის შემთხვევაში მათზე არის რაღაც ნათქვამი, აუცილებლად ნათქვამი არის, რომელ პარტიულ კუთვნილებას, რომელ პარტიას ეკუთვნიან ისინი. აფხაზეთის სამთო რესპუბლიკებთან მოკავშირეობას აფხაზეთის ნაციონალური იდეისთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აფხაზეთის ნაციონალური იდეის მეშვეობით აი ამ სამთო კავშირში აფხაზეთის სრულუფლებიან წევრად ყოფნა მათ აღიქმება როგორც საერთაშორისო ასპარეზზე აფხაზეთის აღიარება. ანუ არსებობდა ანტანტის ქვეყნები, მაგრამ ანტანტის საპირწონე შეიქმნა ეს მთის ბორნეო რესპუბლიკა, როგორ იქნება ნამდვილად სამთო რესპუბლიკები, აი ანთიანი, აი ამათ კავშირი, ანუ ეს აღიქმება როგორც ანტანტის საპირწონე. განსაკუთრებით აქტუალური ხდება სტანისლავ ლაკობას და ბოლშევიკების ურთიერთობა ერთმანეთთან. მოგეხსენებათ, რომ სტანისლავ ლაკობა და ბერიას დაპირისპირება ცალკე სასაუბრო თემაა, მაგრამ სტანისლავ ლაკობა იყო პირი, რომელიც ნესტორ ბუდიში ეთახმოდა. სტანისლავ ლაკობა იყო ცოცხალი ანდოი იქნება. ნესტორ ლაკობა იყო პირი, რომელიც სტალინთან ინდონეზე დაახლოებული იყო, რომ ხშირ შემთხვევაში ოფიციალური წერილები იწყება სიტყვით კოპა. ანუ მას ჰქონდა ეს პრივილეგია, რომ როგორც ძველ ბოლშევიკს სტალინთან პირდაპირ შეეძლო საუბარი და არანაირი შუამავალი ამას არ სჭირდებოდა. ჩემი ვერსიით ზუსტად ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ბერიასა და ლაკობას შორის შემდგომში ბილადრუთქვა ჩამოყატან გაიბინა ურთიერთობებში. მაგრამ ეს ნესტორ ლაკობას აფხაზები ემადრიერებიან განსხვავებული მიზეზების გამო. პირველ ყოვლისა, რასაკვირველია, ეს არსებობს აფხაზეთის სოციალისტური რესპუბლიკის ჩამოყალიბება, რომელიც მეკავშირეობით, ხელშეკრულებით შევიდა საქართველოსთან და რადგან აფხაზურ ნაციონალიზმზე საუბრობ, მოდით ახლა ქართული ისტორიოგრაფია რომ იმათ არ წარმოვაჩინოთ, ვთქვათ, რომ სამაგეროდ ქართული ისტორიოგრაფია ამ მეკავშირეობის ხელშეკრულებას არც თუ ისე ხშირად შეისწავლის, არც თუ ისე ხშირად აპელირებს ამაზე და თუ აფხაზური ისტორიოგრაფიაში ლუფტი არის, აი 19-21 წლები და ამაზე არ საუბრობენ,
ქართულ ისტორიოგრაფიას რატომღაც ესირცხულება საუბარი იმ პერიოდზე, როდესაც აფხაზეთის სოციალისტური რესპუბლიკა არსებობდა მეკავშირეობით საქართველოს სოციალისტურ რესპუბლიკასთან. ამაში არაფერი სამარცხვინო არ არის და მე ვთქვი, რომ პირიქით ამაზე საუბარია საჭირო ჩვეულებრივი აპრობირებული მეთოდი იყო მაშინდელ საბჭოთა კავშირის სინამდვილეში. მაგრამ ლაკობას მადლიერება გამოიხატება კიდევ სხვა რამე. ნესტორ ლაკობა მოახერხა ის, რომ პარტიული ნომენკლატურა მთლიანად იყო დაკომპლექტებული აფხაზებისგან და გარდა ამისა თანამდებობის პირები ხშირ შემთხვევაში ინიშნებოდნენ აფხაზებს. აფხაზური ისტორიოგრაფია, ანუ წყაროები ამის შესახებ საუბრობენ ასე, რომ მათ ეს ბუნებრივად ეკუთვნოდათ. შესაბამისად, თუ ბუნებრივად ეკუთვნოდათ, ქართველი დამპყრობლებისგან ეს ბუნებრივი ადგილი მათ მოიპოვეს იმით, რომ ნესტორ ლაკობამ თავისი მოხერხებულობით და თავისი ასე ვთქვათ მარიფათით მოახერხა ეს. აფხაზური ნაციონალური იდეა, ასე ვთქვათ, ჩიხში შედის 1921 წელს, როდესაც ხდება აფხაზეთის სოციალისტური რესპუბლიკის სტატუსის დაქვეითება და ავტონომიური რესპუბლიკის ფარგლებში ის შედის საქართველოში. აი ამ შემთხვევაში ჩანს ძალიან კარგად, როგორც ცდილობს ისტორია მანიპულაცია გაუკეთოს ამ პერიოდს. შამბას წიგნის დაწერილი ფრაზა თითქმის ანალოგიურია ყველა ნაშრომში, რომელიც აფხაზეთში არის. ეს არის შემდგომი, რომ მიხვდა რა იმას ნესტორ ლაკობას, რომ ქართველი სტალინის პირობებში წარმოუდგენელი იყო სხვანაირად აფხაზი ეთნოსის შენარჩუნება, ამის გამო ის დათანხმდა, რომ მომხდარიყო ასე ვთქვათ საკუთარი სტატუსის დაქვეითება. გარდა ამისა, აფხაზი ისტორიკოსები აუცილებლად ამთვე აღნიშნავენ, რომ ეს იყო არასწორი, იმიტომ რომ ოფიციალური მიზეზი ამისა იყო რა, რომ აფხაზეთი ეკონომიკურად ვერ შეძლებდა როგორც დამოუკიდებელი, ესე იგი სოციალისტური რესპუბლიკა არსებულიყო და აი ეს აფხაზური თვალსაზრისით არის აბსოლუტურად შეთითხმილი იმისათვის, რომ აფხაზები მიკეთებოდნენ შემდგომში ქართულ ისტორიოგრაფიას. სამაგიეროდ, ქართული ისტორიოგრაფია ამ პერიოდზე წელს ძალიან ბევრს. თუ აფხაზური ისტორიოგრაფია მანამდე ამაზე აი ესე ვთქვათ გაკრით წელს და მერე ისევ წერს იმაზე, თუ როგორი ჩაგრებოდა აფხაზიერი ქართველების დროს, სამაგიეროდ ქართულ ისტორიოგრაფიაში აქტიურად იწყებენ ამის შემდგომ ლაპარაკს, თუ როგორ აღდგა ისევ და ისევ ისტორიული სამართლიანობა და აფხაზეთი დაუბრუნდა იმ ადგილს, რომელ ადგილშიც ის უნდა ყოფილიყო, ანუ სადაც არის მისი ისტორიული ადგილი. მაგრამ რეალობა იცვლება რადიკალურად მას შემდეგ, რაც საქართველოს ცენტრალური კომიტეტის მდივანი ხდება ლავრენტი ბერია. ლავრენტი ბერია საერთოდ ადამიანია, რომელიც ბევრის ყურა ბევრ ვინმეს არა დაგიდებდა, მათ შორის ლაკობას. ეხლა ბერია იყო ის კაცი, რომ ლაკობას რაღაც გამოხტომები ხშირ შემთხვევაში მოეთმინა, ახასუსვან გამოხტომები ბერიას თვალსაზრისით. მაგალითად, ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ლაკობა თბილისის გავლით წერილებს გზავნიდა მოსკოვში, ითხოვდა სხვადასხვა პრივილეგიებს. არსებობს რამდენიმე ვერსია, რომელზედაც კიდევ სამუშაოა, რომ თუნდაც აფხაზეთში ამ დროს იყო ძალიან დიდი კორუფცია და ბერიამ გააგზავნა ხალხი, რომ მომხდარიყო ამ კორუფციის ჩახშობა. სამაგიეროდ, ლაკობასა და ბერიას დაპირისპირება გადაიზარდა იმაში, რომ მას შემდეგ, რაც ნესტორ ლაკობა ოფიციალური ვერსიით, საბჭოთა ვერსიით გარდაიცვალა, მაგრამ მე ძალიან ეჭვმებარება მის გარდაცვალებას შესეულ მიზეზად, დიდი ალბათობით იგი მოწამლეს და ამის შემდეგ ნესტორ ლაკობას კლანი ოდნავ შეირყა, მაგრამ შეირყა აღნიშნავს იმას, რაც აფხაზეთს 27-28 წლებში ლავრენტი ბერია დამარდა. ეს იყო ტოტალური წმენდა ლაკობას კადრების აფხაზეთიდან. მაგრამ გავთვალისწინოთ ისიც, რომ აფხაზები არ იყვნენ ისე აქტიურად, ანუ აფხაზეთის პოლიტიკური რესურსი, ანუ აქტიური ხალხის არ იყო ძალიან დიდი. როდესაც ერთი რომ ჩაანაცვლოთ და მეორე ამოანაცვლოთ, ამის რესურსი აფხაზებს ხშირ შემთხვევაში არ ჰქონდათ. თუ გავითვალისწინებთ 1926 წლის აღწერის შედეგებს, რომ რამდენი კაცი ცხოვრობდა აფხაზი, ამათ შორის რამდენს ჰქონდა უმაღლესი განათლება და ასე შემდეგ, ამ ელიტის განადგურებით ნამდვილად შეიცვალა ესე ვთქვათ ეთნიკური სურათი ბიუროკრატიის, რომელზედაც ქართული ისტორიოგრაფია არათუ საუბრობს რამდენიმე თვის წინ, როდესაც გერმანელმა პროფესორმა დაწერა ესეთი თეზისი, რომ
შესაძლოა 37-39 წლის რეპრესიებს აფხაზეთში ქონოდა გარკვეულწილად ეთნიკური ხასიათი, მას მოუწვეს ჩვეულებრივი ნიურნბერგის პროცესი ქართველმა მეცნიერებმა. ეს იყო აბსოლუტურად ბრძოლა იმისა, რომ შენ როგორ გაბედე, ეს არის ლეალბაკობას და ბერიას ურთიერთობა. თუმცა არა, თუ გადავხედავთ სტატისტიკებს, თუ როგორ ამოიწყვეთ აბსოლუტურად აფხაზური ელიტა, ამაში თავისი საფუძვლები აქვს. კი, ლავრენტი ბერიას ჰქონდა თავისი მიზნები და თავისი ამოცანები, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ეთნიკური ხასიათსაც შეიძლება ეს თეორი ატარებდა. უბრალოდ ამაზე ლაპარაკია საჭირო მეტი არაფერი. გარდა ამისა, ყველაზე დიდი დავა, რომელიც აფხაზურ ისტორიოგრაფიას შეეხება, ეს არის ციფრები. ციფრები შეეხება რას? ქართველების და აფხაზების განსაკუთრებული ისტორიკოსები აბსოლუტურად ხოცავენ ერთმანეთს ციფრების გამო. თქვენ გამიკვირდებათ, ხო, არსებობს ერთი აღწერა, როგორ შეიძლება ამ აღწერაზე იყოს დავა და კამათი. საერთაშორის ეს არის ძალიან კარგი წიგნი, რომელიც გამოსცა ეთნიკური უმცირესობების ცენტრი. სხვა ნაწილებიც კარგია, მაგრამ ჩემი ყველაზე დიდი მოწონება მაინც დაიმსახურა იმ შრომამ, რომელიც ავტორებმა გაწიეს და შეადგინეს სტატისტიკების კრებული, რომელიც ეხება ზუსტად აი ამ რიცხვებს. მოდი დავიწყოთ თავიდან და შემოგთავაზებთ ესეთ ვერსიას. 1896 წლის აგრარული აღწერის შედეგად საქართველოში ცხოვრობდა 28320, ხო? იგივე სტატისტიკის მიხედვით. ეს არის შეეხება აფხაზებს. იგივე სტატისტიკის მიხედვით აფხაზებს ცხოვრობდა ზუსტად აი ამ ესეთი. ეს არის ქართული ინტერპრეტაცია აღწერის, ეს არის აფხაზური ინტერპრეტაცია აღწერის. რაში მდგომარეობს მთელი, ასე ვთქვათ, საიდუმლო ამ აღწერების? აღწერების საიდუმლო მდგომარეობს მხოლოდ და მხოლოდ იმაში, ვის თვლის შენ ქართველად და ვის თვლის შენ აფხაზად. მაგალითად, ქართული მხარე არ თვლის აფხაზების შემადგენლობაში სამოზაყანველებს, ეგრე ხას უსვამ სამოზაყანველებს, რომლებიც სხვადასხვა აღწერების მიხედვით სხვადასხვანაირად არიან დათვლილები. მაგალითად, სამოზაყანველებში იყო ესეთი ამ აღწერასა შეხება, შემდგომში არსებობს 26 წლის აღწერა, სადაც შეება ესეთი ტერმინი პოდ ადანსტვა, ანუ ქვეშევდომობა. აი ამ სამოზაყანველების ნაწილი თავს აფხაზეთის ქვეშევდომად მიიჩნევს, ნაწილი საქართველოს. აფხაზური ისტორიოგრაფია ამას უცებ აფხაზურ მხარეს აღწერს, სამაგიეროდ ქართული ისტორიოგრაფია რა შვება? აი ამ სამოზაყანველების მთელ რაოდენობას ამოცნობ, ესენი არიან მეგრელები, შესაბამისად ქართველები. ამიტომ ციფრებში არის ძალიან დიდი განსხვავება. აი მაგალითად გავიგოთ იგივე აღწერის მიხედვით, ანუ ქართველები იგივე აღწერის მიხედვით ცხოვრობდნენ ესე იგი 4166 ეს აფხაზური ვერსიის მიხედვით, სამაგიეროდ ეს არ შემოთავაზებ ქართულ ვერსიას 34806. ამ ხელსაყრელობა არის სამოზაყანოს და გარის რაიონის მოსახლეობა, ძირითადად იმიტომ რეგიონალურად ყველგან ეგრეა. სამეგრელოში რო დათვალოთ, ხა იმერული გვარები და იმერეთში მეგრული გვარები იმერეთში წვიმა, ხო, მაგრამ აქ კიდევ მეორე რაღაცა განსაკუთრებით 86 წელს როგორ ხდებოდა ეთნიკური კუთვნილების ჩართვა? ამ შემთხვევაში ხდებოდა ეთნიკური კუთვნილება ენის, ცოდნისა და რელიგიის მიხედვით, ხო? და მე საერთოდ არ მიყვრს ის, რომ მე-19 საუკუნის 80-იან წლებში აფხაზეთში მცხოვრებ დღეისგანებით მე ქართველს, ან მეგრელს არ ცოდნოდა ქართული ენა და ავტომატურად ის ჩაწერეს მეგრელად. ამიტომ ციფრები იძლევა რადიკალურად განსხვავებას. ყველაფერი მთავრდება 1959 წლის აღწერის შემდეგ. გარდა манипуляცია ისევ და ისევ შეება სამურზაყანო, ანუ აფხაზური ისტორიოგრაფია ამას მაინც აკლებს ქართულ ციფრებს და ამბობს, რომ ესენი არიან მეგრელები, მაგრამ აფხაზური ისტორიოგრაფია, სამაგიეროდ ქართული ისტორიოგრაფია რასაკვირველია ამას უცებ ამატებს ქართველების საერთო რაოდენობას და გამოდის ძალიან დიდი რაოდენობა. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ რადიკალურად ხდება აფხაზეთის ტერიტორიაზე ეთნიკური ჩანაცვლება, არასრულ სივრცის აღქმისება ეთნიკურად ქართველების, სომხების და რუსების მიერ. მაგრამ აფხაზებს ყველაზე მეტად მაინც ასე ქართველების მიმართ აქვთ, ანუ
საქართველოს ხარში პირდაპირ წერია სიტყვაზე იმერეთის ამადან სოფლიდან გადასახდეს ამდენი, თბილისიდან გადასახდეს ამდენი სომეხი და სიტყვაზე ვლადივოსტოკიდან ამდენი რუსი. სამაგიეროდ აფხაზური ისტორიოგრაფია არასდროს არ მიუთითებს ან ვლადივოსტოკელ და სომხეთთან რაოდენობას დაწერს მხოლოდ და მხოლოდ ქართველების რაოდენობას. ეს აფხაზური ნაციონალიზმის ერთ-ერთი ესეთი ასიმილაციის პრობლემა უკვე ყველაზე დაფიქრეთ ჩვენთან. მაგათ ხო, ანუ ერთ ცალკე თემა ჩვენთან განსხვავება უკვე. იმასთან განსხვავება მარტივია. დასაგებია, მაგრამ ეს ბადებს აი ამ ნაციონალისტურ განსხვავებას, რომელიც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ძალიან ღრმაა და თბილისიდან ასა ჩვენ უყურებთ, არის ძალიან მარტივად ხო შევხედოთ სიტუაცია, აი მაგალითად ამ ბოლო პერიოდში ხშირად ცნობენ არასამთავრობო სექტორი აქტიურობს ამ კუთხით, რომ აფხაზებს არ აქვთ წყაროები იმისთვის, რომ დაწერონ ადეკვატური ისტორია. დიახ, აფხაზებს არ აქვთ მეოცე საუკუნის წყაროები, რომ დაწერონ და შეისწავლონ თავიანთი ისტორია, მაგრამ მეტი იმ შემთხვევაში თუ მათ ეკრებათ ეს წყაროები, ისტორიის ინტერპრეტაცია მაინც რადიკალურად განსხვავებული იქნება და შეჯერება ისტორიისა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ მოხდება, ამას ბევრი მიზეზები განაგებს. მოკლედ, აი ეს ციფრები და დემოგრაფიული სურათის თამაში არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური განსახილველი თემა, მაგრამ დემოგრაფიული სურათის მიღმა არსებობს კიდევ სხვადასხვა საკითხები, რომლებზედაც აფხაზური ნაციონალიზმი არის ყველაზე მეტად აქტუალურად კონცენტრირებული. ეს შეეხება აფხაზურ სკოლებს. აფხაზური სკოლები, აფხაზი ისტორიოგრაფია აბსოლუტურად ემაგრიერება ბოლშევიკურ რეჟიმს, რომ მათ მოუტანა კულტურული აყვავება და განვითარება, რომ მათ უზრუნველყვეს აფხაზებისათვის ასე ვთქვათ ყოველგვარი სიკეთე. დემოგრაფიული სტატისტიკაში ლაზები თუ მითითებული აფხაზები? ლაზები ისე მოგახსენებთ, ლაზებზე მე ვმუშაობ, ლაზების რაოდენობა აფხაზეთში თუ გაინტერესებთ, ლექციის ბოლოს გაჩვენებთ ზუსტ სტატისტიკას, რომელიც მე მაქვს ამოწერილი ესე იგი ისკანდერ ციტაშის წერილიდან, რომელიც მან მიწერა იოსებ სტალინს 37 წელს. ლაზები კიდევ ცალკე ფენომენია, ამიტომ მაგაზეც გესაუბრება. ლაზების რაოდენობა რამდენად მანიპულაციის საკითხი არ გამხდარა, რამდენად ციტაშმა გახადა ლაზური დამწერლობის და კულტურული ავტონომიის საკითხი, რის გამოც მე ლავრენტი ბერიამ ეს ციტაში მოიშორა 37 წელს დახოთეს. ანუ აფხაზ-ოზურგეთიან წლებში იქმნება საქართველოს ტერიტორიაზე, აი თუ ვინმე მიბრძანდებით საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის არქივში, აი არის მთელი ფონდები, სხდომების, თუ როგორ უნდა შეიქმნას აფხაზური და ლაზური დამწერლობა. სიმართლე გითხრათ, როდესაც ამ ფონდებს კარგად გადავხედე, ჩემთვის ძალიან რთულად ჩასაცგომი გახდა, იმიტომ რომ ფონდებში ხშირ შემთხვევაში დეტალები გადის იმ დონეზე, რომელი გერა როგორ გამოიტყება და როგორ უნდა გამოისახოს ეს. მაგრამ საინტერესოა არის რა, აფხაზური და აფხაზური ანბანი ამ შემთხვევაში და დამწერლობა იყო ქართულ ანბანზე დამყარებით, სამაგიეროდ ლაზებმა გაიტანეს და მოახდინეს ის, რომ ლათინურ ენაზე დამყარებული დამწერლობა შექმნეს. იყო ესეთი იდეა, განსაკუთრებით ამას ქართველები ლობირებდნენ, რომ ლაზებსაც ჰქონოდათ ქართულ ენაზე დამყარებული დამწერლობა, მაგრამ ამ იდეამ ვერ გაამართლა. ჩვენ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ლაზები. დიახ, ჩვენ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ლაზებისათვის მაგალითად არსებობდა სულ ორი ადგილი იყო, სადაც ლაზები კომპაქტურად ცხოვრობდნენ, ეს იყო სარფი და ეს იყო რა თქმა უნდა აფხაზეთში. აფხაზეთში ლაზები გადასახლდნენ, წერილები წერებოდა, რომ შემდგარიყო ლაზური კოლმეურნეობა, იმიტომ რომ მაღალ მთებში ჯერ კიდევ შემორჩენილი იყო ეს ბატონური ურთიერთობა და ლაზები იყვნენ ძალიან ცუდ დრეში, იმიტომ რომ ლაზები მუშაობდნენ იჯარით აფხაზების და მეგრელების მიწაზე. შესაბამისად მათ ჯერ უწევდათ საიჯარო თანხის გადახდა, ხოლო შემდგომ რაც მორჩებოდა აქიდან უნდა ყოფილიყო მათი, მაგრამ ლაზების განვითარებას ხელი შეუწყო და დამკვიდრებას იმან, რომ მათ დაიწყეს მეთამბაქეობა ერთ-ერთმა პირველებმა და ლაზების საკითხი აბსოლუტურად დაიხურა მას შემდეგ, რაც ისკანდერ ციტაში დახვრეს. ისკანდერ ციტაში იყო ესე იგი ლაზი, მეცნიერი, რომელიც ბაქოში მუშაობდა და რომელიც ლობირებდა ლაზური დამწერლობის საკითხს, მაგალითად აი შემიძლია უბრალოდ კომპიუტერშენალ სტრაქჩერ პირველი ლაზური დედაენა როგორი არის თავისი დამწერლობით ყველაფრით, მაგრამ აი ისკანდერ ციტაშის დახვრეტის შემდგომ ლაზების საკითხმა ნელ-ნელა
უკან ჩაიჩოჩა და აი კომბიზანდების აი არქივებში ვერ არის ნახე ლაზების საკითხი უკვე ესეთი აქტუალური აღარ არსებობს საქართველოს როგორც იყო 30 წლებში. რაოდენობა ლაზების არის ძალიან ცოტა, უბრალოდ არ მინდა ციფრი შემეშალოს ლექციის მერე მომზადდით და კომპიუტერში. თუმცა უწერია დღემდე რა საკითხი პასვორდებს, რუსულ პასვორდებს ლაზები უწერია. ლაზები როგორც ეთნიკური ჯგუფი არ გამქრალა გასაკვირველია, მაგრამ ბევრი ლაზი რომელიც მაგალითად მე შევატარე ტერიტორიებს სადაც ლაზები ცხოვრობენ აფხაზეთში, აფხაზეთში ცხოვრები ლაზები რომ სიხვაზე ცხოვრობს 5000 კაცი ხო? არ მომხდარა დიდი ეთნოგრაფიული ცვლილებები, მაგრამ შემდგომ აღწერაში უკვე ბევრი რაოდენობა ლაზების აღარაა და სამაგეროდ მოიმატა აფხაზების რაოდენობა. Ну, აფხაზები, მაგრამ პასპორტი ლაზერი უწერია. ანუ ეს არის ორი რეგიონი, აფხაზეთში სადაც უნდა შექმნილიყო კოლმეურნეობა, უფრო იქ მაქვს კომპიუტერში ზეპირად არ მაქვს. სოფლებიც კი არის, როდესაც უნდა შექმნილიყო ლაზერის კოლმეურნეობა. ეს 37-მდე არის საკუთი გუდაუთის რაიონი იქნება. აი, დაახლოებით და გეტყვით, პირველი ვერსიას და განაცხადა და კონკრეტულად, მაგრამ ნამდვილად მაქვს და დაახლოებით გეტყვით. ყველაზე დიდი ცვლილება მომეთ აი აფხაზურ ნაციონალიზმში მოხდა აი 55-54 სასწავლო წლების მერე. ბატონი გელაძე წერს ესეთ წერილს, რომ აფხაზური სკოლები ვერ აკმაყოფილებენ საკუთარ მოთხოვნებას. ას გულისხმობს ეს. მოდით ახლა მოვისმინოთ ჯერ ქართული ოფიციოზის პოზიცია. ოფიციალურ დოკუმენტებში, რომელსაც წერს განათლების ეს აფხაზეთის განათლების მინისტრი, წერია შემდეგი რამ: აფხაზური სკოლები იყო შემდეგი სახისა. პირველ 5 წელი სწავლა მიმდინარეობდა აფხაზურ ენაზე, აფხაზური წიგნებით. 5 წლის შემდგომ ადამიანები ირჩევდნენ ან ქართულად გაეგრძელებინათ განათლება, ან რუსულად. შენ შემთხვევაში როგორც ჩანს აფხაზები მაინც უპირატესობას ანიჭებენ რომ განათლება გაეგრძელებინათ რუსულ ენაზე. ბატონი გელაძე, რომელიც მაშინ ცეკას პირველი მდივანი იყო, ხშირად ღელავს იმის თაობაზე რომ აფხაზურ სკოლა დამთავრებულები ძალიან ცოტა არიან მეათე კლასში. ხოლო ისინი ვინც აფხაზურ სკოლაში დაიწყეს სწავლა და ხოლო შემდეგ დაამთავრეს სკოლა ძალიან ცოტანი არიან ასევე უნივერსიტეტში. აქედან გამომდინარე, მას გამოქონდა ესეთი დასკვნა, რომ აფხაზური სკოლა არ იძლევა სათანადო განათლებას იმისათვის, რომ შემდგომში უკვე რუსულ და ქართულ სკოლაში აფხაზურ სკოლა დამთავრებულმა ბავშვებმა მოახდინონ პროგრამასთან დაწევა და წარმატებით დაასრულონ სკოლა. მაგალითად, მოხავთ აგრეთვე ერიას სახელობის პედაგოგიური უნივერსიტეტის სოხუმის პედაგოგიური უნივერსიტეტის სტუდენტთა ჩამონათვალი, სადაც ძალიან მცირე რაოდენობა 622 სტუდენტიდან 3 არის მხოლოდ აფხაზი. აქედან გამომდინარე, გელაძე თვლის, რომ აუცილებელია, რომ აფხაზური სკოლები გაუქმდეს, ბავშვებმა თავიდანვე სწავლა დაიწყოს, ასე იგი ქართულად ან რუსულად, რომ შემდგომში მათ შეძლონ და დააკმაყოფილონ პარტიული აპარატში ანუ მოთხოვნილებები, იმიტომ რომ ამ პერიოდში აფხაზთა რაოდენობა პარტიულ აპარატში რადიკალურად დაცემული. როგორც კი ეს ბრძანება გამოქვეყნდა, აფხაზების მხრიდან იყო რეაქცია. სამწუხაროდ, ამ რეაქციის შესახებ რასაკვირველია ქართულ წყაროებში ბევრს არ საუბრობენ. ესე იგი, პირველი წერილი, რომელიც დაიწერა, იყო შინკუბას, ძიძერიას და შიკრილის წერილები. ეს წერილები არის საინტერესო რატო? ამ წერილში არის ერთი ფრაზა დაპარული, არადუ დაპარული, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სამმა ადამიანმა ეს ფრაზა აბსოლუტურად შეგნებულად ჩადო და რამდენიმე მოთხოვნა არის აქ ჩამოყალიბებული. პირველ ყოვლისა, აფხაზები ამბობენ, რომ აი ამ სკოლების გაუქმებით აფხაზური იდენტობა იკარგება და აფხაზური ენა დამწერლობა საფრთხის ქვეშ არის, რომ ამის შემდგომ მათ ეუქმებათ გადაშენება. გარდა ამისა, აი ამ სკოლების პრობლემას ეს სამი ადამიანი კიდევ ამატებს შემდგომ პრობლემებს. პრობლემა მათი აზრით მდგომარეობს იმაში, რომ რადიოში არსებობს გადაცემები მხოლოდ ქართულად და მხოლოდ რუსულად და არ არსებობს აფხაზურ ენაზე. აგრეთვე ისინი გამოთქვამენ პროტესტს იმის თაობაზე, რომ არ ხდება აფხაზური ფოლკლორის სახალისება და თუ ადრე არსებობდა ქართულ-აფხაზური ფოლკლორული წრეები, ეხლა არსებობს მხოლოდ ქართული ფოლკლორული წრეები. არ ხდება აგრეთვე რეპერტუარის განახლება.
გარდა ამისა, ისინი წინააღმდეგი გამოდიან იმის და აპროტესტებენ, რომ ცენტრალურ დონეზე არიან ძალიან ცოტა აფხაზები წარმოდგენილი პარტიაში, აპროტესტებენ იმასაც, რომ ესე იგი აფხაზები არიან ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვნად საქართველოში აი ამ ტერიტორიაზე დარჩენილი. აი ამ წერილს მოყვა საკმაოდ ძაფრი რეაქცია. ეს არ იყო წერილი, წერილები ბევრი იწერება სხვადასხვა პოლიტიკური ხასიათის, მაგრამ საინტერესო არის რა. ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ აფხაზების იდენტობის დამცველად გამოდიან მეცნიერები, იმიტომ რომ სამივე მათგანი იყო, ანუ ორი იყო ისტორიის მეცნიერებად, ერთი იყო ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი და ორი იყო ფილოლოგიის მეცნიერებათა კანდიდატები, ბაცო დოქტორები არ ყოფნ. კანდიდატები. აქედან გამომდინარე, ამათ წერილს საკმაოდ ძლავი რეაქცია მოყვა საქართველოს ცენტრალურ კომიტეტში, რეაქცია მოყვა ინდონეზეთს, რომ შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელიც დაიგზავნა აფხაზეთში საკითხის შესასწავლად. ეხლა ქართული ისტორიოგრაფი ამას აპელირებს, ანუ ოფიციალურ წყაროებში წერია შემდეგი, რომ ეს კომისია კი გაიგზავნა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს აფხაზების მოთხოვნა თა კომპეტენტური არ არის და ამას ვამბობ კომისიისას. პირველ ყოვლისა ისინი აპელირებენ იმით, რომ სიტყვაზე ოჩამჩირისა და ოჩამჩირის რაიონში არ უნდა იყოს ბევრი სკოლა, იმიტომ რომ ოჩამჩირის რაიონში ეხლა ცხოვრობს ძალიან ბევრი მეგრელი, რომელსაც სულ ქართულ ენაზე მიიღონ განათლება. გარდა ამისა ისინი ამბობენ, რომ თუ ესე იგი თუ რადიო გადაცემები არის მხოლოდ და მხოლოდ ქართულზე და ქართულად და რუსულად, ეს მხოლოდ და მხოლოდ არის სხვა რეგიონებში გარდა ბუდაუთისა, იმიტომ რომ ჩანჩირეში ცოტანი ცხოვრობენ აფხაზები, ბუდაუთაში არის სამივე ენაზე, ხოლო სოხუმში სულ ცხოვრობს 2000 აფხაზი, რომლებიც ჩვენურად ისინი ქართულიც და რუსულიც და შეუძლიათ აი ამ კომუნიკაციის მარტივად გაკეთება. რაც შეეხება აფხაზების პრეტენზიას იმაზე, რომ ესე იგი არ მზადდება ადეკვატური კადრები და საკმაო რაოდენობა მასწავლებლების აფხაზების სკოლისთვის, ქართველები მიუთითებენ საკმაოდ დიდ რაოდენობას და ამბობენ, რომ ისიც ეს კადრები მზადდება აფხაზური სკოლებისათვის. საინტერესო არის ის, რომ აი ეს დისკურსი დასრულდა ჩუმად, ანუ ამ დისკურსის გაგრძელება მაინც არ მოყვა, ბოლომდე უცნობია რა მოხდა ამ დისკურსის შემდეგ და ამის თავი და თავი იყო, რა თქმა უნდა, რაც მოხდა საბჭოთა კავშირში 1959 წელს, როდესაც ჯერ გარდაიცვალა იოსებ სტალინი და მერე რამდენიმე ხანში მოკლეს თუ დახვრიტეს თუ თავისი სიკვდილი გარდაიცვალა, თვითმფრინავში აფეთქდა ლავრენტი ბერია. ამის შემდეგ სიტუაცია მიწყნარდა, რო გადახედოთ აი მეცნიერების შრომებს, ისევ ძალიან აქტიურია ისტორიოგრაფიული მეცნიერება. ხშირ შემთხვევაში ისტორიოგრაფიული მეცნიერებაში განსაკუთრებით აქტუალური ხდება ეთნოგრაფია, იმიტომ რომ ეს მაინც მატერიალურ კულტურას სწავლობს, აღწერენ და ასე შემდეგ. ამას ენათ მეცნიერება ისევ აქტუალურია, თუმცა რაღაც ესე ვთქვათ რადიკალური განსხვავებები და ის საკითხი, რომელიც აი დისკურსს წინ წამოწევდა, ჯერჯერობით დარჩანს. გაპარული წინადადება შემოვლინდის პროტეში, ანუ წინადადება იყო გაპარული წელში, შიგუბას და წელს. შიგუბას და წინარიას წელში იგულისხმება ესეთ რამე, რომ საქართველომ უნდა გაითვალისწინოს მათი მეზობლების. აი აქ 1954 წელს ყველაფერი დგება თავდაყირა. მაგრამ დგება თავდაყირა არა 54 წელს, არამედ მის შემდგომ. პავლე ინგოროპაც წერს მის ცნობილ ნაშრომს გიორგი მერჩულის შესახებ და აქ უკვე ჩდება ის ცნობილი ფრაზა, რომელიც ბევრმა თქვენმა ალბათ იცით, რომ აფხაზები არიან ჩამოსული ერი, ისინი არ არიან ერი, რომელიც ცხოვრობს ამ ადგილის ისტორიის განმავლობაში. შესაბამისად ამან უკვე ძაფრი რეაქცია გამოიწვია აფხაზების მხრიდან. მაგრამ იგოროპარა სადაური გვარია, ეგეც აფხაზური გვარია. ადიგეო ჩერქეზული გვარია. ხო, მათ დისკურსის წინააღმდეგი ვარ, ამიტომ ვთქვით იმ დისკურსში ნავის დავის წინააღმდეგი. ეს ხო აქედან გამომდინარე, ან იგოროპას წერილმა გამოიწვია ძალიან რადიკალური რეაქცია და საინტერესოა, რომ აფხაზების პირველი პასუხი იგოროპას წერილზე არ არის ძალიან რადიკალური. როგორც ჩანს, ინგოროპას წერილი, ან პასუხი აფხაზები ძალიან კულტურულად პასუხობენ მას, რომ ისინი ამის წინააღმდეგი არიან, რომ ტოპონიმიკაში ინგოროპა უარყოფს და ასად იხსენიებს აფსნის, როგორც ტოპონიმიკას, რომლის უკანაც აფხაზეთი იგულისხმება,
და ამით ინგოროყას წერილი ერთი შეხვე ამას მოყვა ცირე ქართველთა რეაქცია რომ ნუ ეს მეცნიერულად დადასტურებულია და ასე შემდეგ მაგრამ ამით დისკუსია ამ ეტაპზე ჩერდება თუმცა ამ დისკუსიას არასდროს არ გაჩერებულა ეს დისკუსია უკვე შემდგომი დისკუსების განმავლობაში როდესაც აფხაზური ისტორიოგრაფია თავ ყოველთვის აპრიორულად იყენებს ამ დისკუსს რომ აი ინგოროყამ თქვა ის რომ თქვენ აფხაზები ჩვენ ვართ მოსულები და ნუ ინგოროყას გავლენა იყო ალბათ ჩვენი პირველი პრეზიდენტის ნაგველი უარეს ჯიქების საკითხი ჯიქებს ვაფშე არ ახსენებს საქართველოს ისტორია ესაერთ საერთოდ არ არსებობს ჯიქები არა ეს საკითხებზე გეთანხმებით საქართველოს ისტორიოგრაფია ბევრამეს არ ახსენებს მაგალითად საქართველოს ისტორიოგრაფიაში იგივე ბერძნების და თანამედროვე ეგრეთ წოდებული ისტორიკოსები ჯიქების საკითხს საერთოდ არ ამბობენ ჯიქების საქართველოს ისტორიოგრაფიაში შემიძლია აქვე ჩამოთვალოთ რამდენიმე საკითხი ლაზების საკითხი არ არის ნახსენები მაგალითად ზაქარია ჭიჭინაძე თავის მოგონებებში წერს ძალიან კარგად რომ ლაზებს დაავიწყდათ რომ ქართველები არიან მაგრამ ამის შესახებ ქართული ისტორიოგრაფია დუმს აწერს ქართული ისტორიოგრაფია დუმს 20-იანი წლების მოვლენების შესახებ და თავიდან ბოლომდე გონი აპელირება აკეთებს ოკუპაციაზე საქართველოს ისტორიოგრაფია დუმს კოლექტივიზაციაზე საქართველოს ისტორიოგრაფია დუმს თურქი მესხების საკითხზე ან მესხები დუმს საქართველოს ისტორიოგრაფია საქართველოს ისტორიოგრაფია დუმს 51 წელზე ანუ საქართველოს ისტორია ის არგუმენტობს საქართველოს ისტორიოგრაფია დუმს დიახ ისინი დუმ შტა კიდევ სავარაუდოდ სანამ რადიკალური ცვლილებები არ მოჩება ეს დუმილი დაძლებს აქედან გამომდინარე აი ეს დისკუსი ყველაზე რადიკალურად თავსი ჩენს უკვე შემდგომ წერილში რომელიც ნიკო ბერძენიშვილს შეეხება ნიკო ბერძენიშვილმა დაწერა ცნობილი პატარა სტატია სადაც აგრეთვე აფხაზები მიაკუთვნა ქართველებს და ამას უკვე რადიკალური დისკურსი მოყვა აფხაზეთის მხრიდან მაგრამ როდის სანამ ოფიციალურად ესე ვთქვა ისტორიკოსთა პროტესტზე გადავიდოდეთ რა თქმა უნდა ისტორიკოსთა პარტიული ელიტის პასუხი დაუხონებლივ მოვიდა ცენტრალურ კომიტეტში მაგრამ სიტუაცია ინდონეზიაში გამწვავდა რომ ჟავანაძე იძულებული არის წავიდეს აფხაზეთში მაგალითად გამწვავება დაიწყო იმით რომ აფხაზთა სტუდენტებმა როგორც ჩანს რომლებიც მაშინ საკმაოდ სწავლობდნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში წაიკითხეს ეს ნაშრომი ამას აფხაზეთია 67 წელი იგი აფხაზნი სტუდენტები რა წერილს წერენ უკვე აფხაზეთის საოლქო კომიტეტს და იქ უკვე ისება ამ საკითხზე დუღილი ამ საკითხზე დუღილი მიდის იმ დონემდე რომ მაგალითად გუდაუთის და გაგრის რაიონში ახალგაზრდები შეიჭრნენ და მთლიანად ჩამოხიეს ყველაფერი ყველა დამწერლობა რომელიც იყო ქართულად დაწერილი ამის შემდგომ ჟავანაძე უკვე რადიკალურად იძულებულია ჩავიდეს თბილი იმაში სოხუმში და იმართება დისკუსია. აფხაზური მხარე ძალიან ასე ვთქვათ, კაცრად დგას და ის ამბობს, რომ ქართველები არ სცემენ აფხაზთა კულტურულ და ასე ვთქვათ, ენობრივ გავალფერონებას პატივს. სამაგიეროდ ქართველები ისე ცდილობენ, რომ წარმოაჩინონ ნიკო ბერძენიშვილის ნაწერში არაფერი შეურაცხყოფელი აფხაზების მიმართ არ ყოფილა. თუმცა სიტუაცია ბოლოს იქიდან იქამდე მიდის, რომ მაგალითად ჟავანაძე აფხაზებს მოუწოდებს ყველა ასე ვთქვათ, წვილმანზე არ გამახვილონ ყურადღება და ახსენებს ჟანბას. ჟანბას ნაშრომს, სადაც მან ჟანბას. აი ეს ნაშრომს, სადაც ესეთი განმარტება ვინ არის ვინ არის და აქ როგორც ჩანს ამ ადამიანმა დაწერა ბევრი აფხაზური გვარის წარმომავლობის შესახებ რომელიც არესიან მომნათ აფხაზებს და შესაბამისად აქვე გააპროტესტეს ამ წიგნის გამოცემა და ჟავანაძე ამას ახსენებს და ეუბნება რომ არ არის სავალდებულო რომ ყველა წვილმანზე მსგავსი რეაქციები ჰქონდეს თუმცა ეს რაც ჟავანაძეს წვილმანად მიაჩნდა იმ ადამიანებში წვილმანი არ იყო და საკმაოდ დიდი მნიშვნელობის მატარებელი იყო და რასაკვირველია ამავე პერიოდში მოხდა რამდენიმე სოფლის ტოპონიმიკის შეცვლა რაც ადრე ჯერ ქართული იყო ისევ დაუბრუნდა აფხაზური სახელები ამის მერე ხდება ეს მოვლენები რომელიც 60
ადამიანად ფორციან წლებში არის დამახასიათებელი და რომელსაც სიმართლე რომ ვთქვა, აქ უკვე ისტორიული დისკუსი და ისტორიის ჭეშმარიტებაზე დავა იმდენად აღარ არის, იმიტომ რომ აქ უკვე აშკარად არის გამოკვეთილი აფხაზური ნაციონალიზმი, მაგალითად 77 წლების და 88 წლების დემონსტრაციების სხვა არაფერი არ იყო თუ არა აფხაზები და თქვენ ჩვენ არ გვინდა საქართველოს შემადგენლობაში ყოფნა და გვინდა მოსკოველი ან რუსეთის იმის შემადგენლობაში ყოფა, ანუ ისინი ამბობდნენ, რომ შეუერთდეთ რუსეთის საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკას. აქედან გამომდინარე ამ პერიოდის აფხაზი ნაციონალისტები. ანუ სამაგიეროდ ეს აღნიშნავს აფხაზი ნაციონალისტები, აღნიშნავს მცირე ჯგუფს. ეს იყო იდეა, რომელსაც აფხაზების, ეთნიკურად აფხაზების საკმაოდ დიდი ნაწილი უჭერდა მხარს. უბრალოდ მაშინ არ ყოფილა ასე თქვა დათვლილი, რამდენი პროცენტი უჭერდა, სოციოლოგიური გამოკითხვები არ არსებობდა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ცენტრალური კომიტეტი არ მალავს იმას, რომ მიტინგები არსებობდა და იყო საკმაოდ მრავალრიცხოვანი მიტინგები, გასაკვირველია ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხი ძალიან დიდი რაოდენობა უჭერდა ამას მხარს. ამ მოვლენების შემდგომ აი მოხდა ის, რომ აფხაზეთის უნივერსიტეტი გაიყო და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილიალი ცალკე ჩამოყალიბდა. თუმცა ჩემთან ინტერვიუში ბატონმა ჯუნგერ პატიაშვილმა ძალიან საინტერესო რამ ითქვა, რასაც მე ყოველთვის მეჭყობდი, რომ ანუ ეს დააყოფა კი მოხდაო ნაციონალურ იდეაზე, მაგრამ მათ კიდევ ძალიან დიდი პრობლემა ყოფილა კორუფცია, როდესაც როგორც ქართული, ისევე აფხაზური პროფესორა კორუფციულ გარიგებებში უბრალოდ ვერ მოიგნენ შირ შემთხვევაში. ეს ისე ერთ-ერთი მიზეზია, თუმცა ეს ნაციონალური საკითხი, ეს არ გამორიცხავს ეს ნაციონალური საკითხი და ნაციონალური ცნობები გასაკვირველია არსებობს. და ყველაზე მთავარი, რაც აფხაზური ნაციონალიზმის დამოვლენება იყო, ეს არის 1989 წლის მოვლენები, იმიტომ რომ ეხლა მალე 9 აპრილი მოახლოვდება და ბევრს გონიათ იგივე ჩვენ საქართველოს სკოლის სახელმძღვანელოს, რომ გადავხედოთ, შენ შემთხვევაში შეება ისეთი განცდა, რომ ანუ 9 აპრილი მოხდა იმიტომ, რომ ქართველებს უნდოდა დამოუკიდებლობა, რეალურად ესე არ ყოფილა. ეს იყო აფსუა სეპარატისტების, ციტირებ, აფსუა სეპარატისტების წინააღმდეგ დაგეგმილი დემონსტრაციები, რომლებიც უკვე შემდგომში, ეხლა როგორც ეპირი ისტორიები და როგორც ეს ცეკას დოკუმენტები და კაკების დოკუმენტები ამაზე აღარ არსებობს. ცეკას დოკუმენტები არსებობს, მაგრამ კაკების დოკუმენტები არ არსებობს, ანუ მიტინგი და რახმები მიდიოდა. ყოველ შემთხვევაში საქართველოს უშიშროების არქივში ვეძებები ვერ ნახეთ, ვინმე ნახავს. განსაკუთრებულია სპრაგა. ანუ ეს არის ის მოვლენა, როდესაც აი ამ აფსუა სეპარატისტების წინააღმდეგ ბრძოლა გამოიწვია 9 აპრილი, რომელიც ჩვენს ისტორიაში აბსოლუტურად რადიკალურად არის ინტერპრეტირებული და გასაკვირველია აფხაზური ისტორიოგრაფია ამაზე დუმს. მაგალითად 9 აპრილი აფხაზური ისტორიოგრაფია შეიძლება შემთხვევაში გადაგხდარა, იქ არაფერი არ მომხდარა ამაზე. ეს მათი ისტორია არ არის, ეს განცდა ნამდვილად არსებობს. შეიძლება შემთხვევაში აი წერილები, რომელზედაც მე ვისაუბრე, ერთგან ხო წერია, რომ მეორე საკუთარ მეზობლებს არცერს პატივს ქართველები, ასევეც მეორე ვერსია, როდესაც აფხაზები ასევე წერენ, რომ ჩვენ სხვადასხვა მხარეები ვარ, ჩვენ მეზობლები ვარ და ერთმანეთთან სხვანაირად უნდა ვიურთიერთოთ. ანუ ეს ფრაზები შედის ცენტრალურ კომიტეტში და ამ ფრაზებს არ ვიცი მაშინ ყურადღებას აქცევდნენ თუ არა, მაგრამ ფაქტია, რომ რეაგირება შე შემთხვევაში აბსოლუტურად არეადეკვატურად ხდებოდა. აი ომი, რომელიც ამის შემდგომ ხდება, ეს აბსოლუტურად ორ ნაციონალურ ნარატივს ბადებს. ქართველებისათვის ეს არის სეპარატისტული ომი, რომელიც აფხაზმა სეპარატისტებმა დაიწყეს, და აფხაზებისათვის ეს არის სამამულო ომი, რომელიც ქართველი დამპყრობლების შემოჭრის შემდგომ დაიწყო აფხაზეთის ტერიტორიაზე. ამის შემდგომ ნაციონალური დისკურსი სხვანაირი ხდება. აი ახლა მე რაც ჩამოვთვალე ამ დისკურსში, აფხაზეთში იშვიათად თუ საქმე გაჟღერებულა აფხაზეთის დამოუკიდებლობა. შეიძლება სადღაც ვიღაცამ რაღაც ფრაზა თქვა, მაგრამ ასე ვთქვათ, რადიკალურად დიდი გამოხატულება, ასე ვთქვათ, ჩვენ აფხაზეთ გვინდა დამოუკიდებლობა, მსგავსი ფრაზა მე პირადად არ შეხვდა. სამაგიეროდ, როგორც კი ომი დაიწყო, ეს ფრაზა, აფხაზეთის დამოუკიდებლობა, ხდება აპრიორული და პრიორიტეტი აფხაზეთის აფხაზური ნაციონალიზმის. ამის შემდგომ, ანუ შედეგები ცალსახაა. აფხაზური ნაციონალიზმი აგრძელებს არსებობას უკვე შემდგომი კონფიგურაციით. პირველ ყოვლისა, ეს არის ომის გლორიფიკაცია.
ანუ ჩვენ მოვიდა დიდი სამამულო ომი და ხდება ბევრი აი ამ საომარი მოქმედების წარმოწევა და ძალიან დიდი ნაწილი ეთმობა აი ამ საომარ მოქმედებებს მათ სახელმძღვანელოებში, მაშინ როდესაც ჩვენ ალბათ თუ ადამიანი უშუალოდ არ ღებულობს და ამ ომებში მონაწილეობას ან არ სწავლობს, ალბათ იშვიათად თუ ვინმე სახსოვს, მაგალითად ჩემი ფეისბუქის მეგობრებ აფხაზებს შორის მახსოვს 4 მარტს დილით რო შევამოწვე, როგორც ყველა ალბათ უცებ გამოსა რომ რაღაცა 80-იანი წლების ფოტოებია ბევრი გამოფენილი. მეთქი რა მოხდა მე გამახსენდა. ეს იყო ის ადამიანები, ვინც აი ამ 4 მარტის შეტევის დროს დაიღუპნენ. ისინი ამას უწოდებდნენ 4 მარტს ქართულ ისტორიოგრაფიაში 4 მარტის შესახებ არ არის. ახლა ვიდაფნით რომ მოვიგერიეთ სახელმწიფო. ჩვენ მოვიგერიეთ სახელმწიფო შემდეგ. აი რა არის და და რა შეიძლება 20 ანუ სექტემბრის მოვლენებს ჩვენ თუ ამბობთ რომ ეს იყო სოხუმის დაცემა, ისინი ამბობენ ეს სოხუმის სპეციალური ჩავწერე, იმიტომ რომ მათთვის ამ სუფიქსებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე გამომჩა მეთქვა რომ ხშირად აი მოთხოვნებში, რომელიც პირველი გაიწერა საქართველოს ცენტრალურ კომიტეტში, გეწერა რომ გარდა აი ამ ტოპონიმის ცვლილების აი სუფიქსები პრეფიქსი ბოლოში რომელიც ემატებოდა აი სუფიქსების დამატების საკითხზე, რომ აი ემატება ქართული სუფიქსები და ხდება ან აფხაზური ტოპონიმის სუფიქსთან მიმართებაში სოხუმი არ უსაფრთხოა, სუხუმი თურქული დასახელება. სუხუმი. ხა, ედო საინტერესოა, რადგან თურქულ საკითხს შევახე. აი არ თურქულია, სუმი თუ იყო. სუმი არისო სუხუმა. მოდიქა თურქულ ტოპონიმში. მოდი თურქულ ტოპონიმში ეს ევასტოპოლისი. თურქული ტერმინები ძალიან საინტერესოა, მაგალითად აფხაზებმა დააყენეს ესეთი საკითხი, რომ ჩვენ გვიდა აფხაზური ტოპონიმი, ხო? ქართველებმა თქვეს, რომ ბევრი აფხაზური ტოპონიმი ნამდვილად არსებობდა ისტორიულად, მაგრამ არ არის ერთი პრობლემა. ბევრი არსებობს თურქულიო და ოსმალური, ესენი გამიჩნდეს ერთმანეთისგან და აი მათი ტოპონიმების აღდგენა არასდროს არ უნდა მოხდეს. ანუ აფხაზებს და ქართველებს შეგვიძლია ტოპონიმები ქონდეს, მაგრამ არა თურქული ტოპონიმი, ესეც ესე ვთქვათ აი ამ პარკეგვი დისკუსიის უნდა დატოვოს. არის ვიდეოს, არის აფხაზურად აქო არის სოხუმი. არ სოხუმი არის რუსულად. არა, ყველა ოფიციალურ წყაროში რუსულად წერია. როგორ არის აფხაზეთში სოხუმში რომ შედიხარ აფხაზურად ბატერი არ აქვს. არც მე სოხუმი შემთხვევაში რუსულად. არა, წერია. სუბარაზ აფხაზურად სოხუმი. ან სოხუმს ხმარობენ აფხაზები მათ შორის რუსულად წერია სოხუმი. და ეხლა არის ტერიტორიული მთლიანობა. აი 2008 წელს გვხვდა კიდევ საინტერესო ცვლილება ნაციონალური დენტობაში. ეს არის აფხაზური ისტორიოგრაფია, ამას არ იქვას როგორც პირველ საერთაშორისო აღიარებას რუსეთის ფედერაციის მხრიდან, თუმცა აქვე მიაბანს მეორე საკითხს, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა აფხაზეთის და აქ პირველ ყოვლისა ეგულისხმება ხოდორის ხეობის მიერთება აფხაზეთთან. და ისევ და ისევ ტოპონიმების საკითხი. აი ბოლო დისკუსი თუ გახსოვთ, ეს ხაჯინგა დისკუსია, როდესაც მთლიანად გადაარქვეს, თუმცა გალის რაიონის და ოჩამჩირის რაიონის სოფლებს ქართული სახელები და მან დაარქვეს აფხაზური სახელები. ხშირად მოიწვიეს ძველი აფხაზური ტოპონიმი, ხშირად არის შემთხვევა, რომ უბრალოდ გადათარგმნეს ქართული სახელი აფხაზურად, მაგრამ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა იყო, იმიტომ რომ თავის ხრომები მიეჭმა და ძალიან დიდი განხილვა იყო. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი მოხდა რამდენიმე თვის წინ, როდესაც აღმოაჩინეს აფხაზური ხატები რუსეთში და მოხდა ამ ხატების დაბრუნება, მაგრამ მათ ამ აღმოჩნდა ესეთი რამ, რომ ამ ხატებს აქვთ ქართული დასამთავრული რამდენიმე 100 წარწერა. ამაზე იყო კულტურის სამინისტროს პოზიცია, რომ ეს კი არის ქართული წარწერა, მაგრამ ხატები დამზადდა აფხაზეთში. ანუ ეს აფხაზური ნარატივი, რომ რაც რამე არსებობს, ეს არის ყველაფერი აფხაზური ტერიტორიაზე შექმნილი, მათთან დომინირებს და რასაკვირველია აფხაზური ნაციონალური დისკურსის ამ დავასრულებ განუყოფელი ნაწილი არის გალის რაიონის მოსახლეობა. ისინი გალის რაიონის მოსახლეობას არასდროს არ თვლიან ქართველებად. ისინი აპრიორულად გალის რაიონის მოსახლეობას თვლიან მეგრელებად, და ჩემი მეგობრები ამის თანხმებიან, ერთი ჩვენი საერთო ნაცნობმა აფხაზმა საერთაშორისო პრესაში, როდესაც დაწერა აფხაზეთის შესახებ ძალიან დიდი მიმოხილვა, დაწერა ის, რომ ანუ აფხაზეთში ცხოვრობენ მხოლოდ მეგრელები და საერთოდ არ იყო ნახსენები, რომ ქართველები ცხოვრობენ აფხაზეთის ტერიტორიაზე. მეგრელებს არ აღიქვამს ქართველები. აკრა გამომდინარე, აი ეს ჩემი მიმოხილვა იყო. ეს მიმოხილვა არ არის კიდევ ერთხელ
დავასუსტებ პოლიტიკური დისკურსი და არ არის ასე თქვა პოლიტიკური ნაბიჯების ახლა ეს არის ის რაც აი ამ ისტორიულ სახელმძღვანელოებში წავიკითხეთ და ეს არის ის რაც აი ამ ისტორიულ ნარატივებს უკავშირდება თორე ამის მიღმა ნაციონალიზმი კიდევ ბევრ ფორმებში არსებობს მაგრამ აი ამ ისტორიულ მეცნიერებაში ეს არის საკმაოდ ღრმად გამშრალი და კიდევ მგონია რომ ეს დისკურსი ღრმად ნაციონალური როგორც აფხაზეთის მხრიდან ისე საქართველოს მხრიდან რამდენიმე ხანი ან დიდი ხანი მაინც გაგრძელდება იმიტომ რომ სამწუხაროდ ვერ ხედავ ამ დისკურსის ჩანაცვლების დისკურსს აფხაზეთში და სამწუხაროდ ვერ საქართველოში ამ შემთხვევაში არც თავობასთან არაფერი არ გაუგებია მოეს თავობა თუ ერთხელ იმისთან შეკითხები სიამოვნებით თიპასუხებ იმიტომ რომ გამიდენს ერთ ხართ და აფხაზი ლიტერატურის გარდა რომელი უცხოენოვანი ავტორიც არ სამთან ჩანაცვლა. ესე იგი, მოგესალმებით, მაგის შესახებ ახსენოს ძალიან კარგი საიტი afkhazian.com, სადაც იწერება ყველა აი ეს სტატია, იდება, რომელიც აფხაზეთზე არის დაწერილი, მაგრამ აი ერთ დიდი მაგრამ აქვს. ამ საიტს როგორც ჩანს, მე არ ვიცი ვინ მართავს, მაგრამ როგორც ჩანს, მართავენ აფხაზები. იქიდან გამომდინარე, რომ მან ქვეყნდება ყველა სტატია, რომელიც აფხაზებს დისკურს ძალიან აწყობს. აქედან გამომდინარე, ამ სტატიის მიღმა არსებობს ბევრი ავტორის დაწერილი. აი მაგალითად, ამ დისკურსში არ არის ტიმოთი ბლაუოტის ძალიან კარგი სტატია 1930-იანი წლების აფხაზეთის ისტორიის შესახებ. აგრეთვე არ არის სტივენ ჯონსის სტატიები, რომლებიც ეხება აი ნაციონალიზმს. 90-იან წლებში ის წერდა და ძალიან კარგი სტატიებია. ამიტომ რასაკვირველია, ამ აი ამ პორტალზე მაინც დომინანტი არის შივიშის მოსაზრება. ქართული რესურსები თუ არის? სადაც ეს? აა, იქ საიტზე? აა, ეს მასალები ქართული. ქართული რესურსი ამაზე არის. აი ეს აფსტი პრესი რომ არის ის წერს რაღაცას, მაგრამ ის ის შემთხვევაში არის აი ესე ვთქვათ, ისევ და ისევ ნაციონალისტური დისკურსის განლაგება, ვიდრე სხვა რაღაც ალტერნატიული დისკურსის დაშვება და კიდევ არის აფხაზეთის მთავრობის საიტზე, აი ესე ხელ მარცხნივ ჩამოყვეთ, იქ არის ესეთი ოფიციალური წარმოება, რომელიც მიეხება რომელიც არის რუსულად, მაგრამ თუ ამ საიტ წარმოების შესწავლა უნდა ვიდეს, არის ბრწყინვალე წარმოება, იმიტომ რომ გავს ყველაფერი კომპიუტერში და მოცემულია ყველაფერი აი ამ ერთ საიტზე, მანჩესტერის საიტზე. ხო, აქ თავობის საიტზე. არა, ჩვენი აკაუნტი თუ იქაოს, იქაოს. ჩვენ არამედი თავობის საიტზე, ჩვენი თავობის საიტზე, არ ჩვენთვის ასასრულ საიტზე. არა, ჩვენი საიტი თავობის საიტზე აბსოლუტურად არ არის. მოდი, იგი თავობის საიტზე. ანუ ეს ორი წარმო მიმაჩნია მე. ეს გალის რაიონი. და მე ვიღანსა რაღაც აღწევა. აა მეორე რაღაცაც უნდა ვთქვათ რომ. ჯამ. ქართულ ფარეს რამდენია გამართულებული აფხაზები? როდა ხო? ერთ 300,000 ადამიანზე გაკეთდა. არა, არ გამოვიდა.
როგორ არ გამოვა უთბაიები ქეცბაიები უთბაიები უთბაიები ჯელობა რომ შეიძლება ეს ფელასეთა საერთოდ საერთოდ რო დაშტი სიმჭრა რეალურად უნდა სამოწმებული შეხედო გეთიკურ და გენეტიკურ კოდს ადამიანის არ არის თუ თუ იდენტიფიკაციას ახდენს ის გამის აფხაზეთთან აზია ქართული გვარი გენეტიკური გურიაში არის მეგრული გვარები მაგრამ გურულობენ და გენეტიკური კოდი ჩასახა რანაცის სხვასთან იდენტიფიკაციას როგორ ატომო საფრენშო გავდასული გენეტიკური კოდი შეიძლება ხოლმე ის მოხდება ეს მეგრული ექსპერტი და ამ სისტემაში გენეტიკური ჩემება იდენტიფიკაცია ვარ დეტა გამოიყენებს და დაგვიწერთ ასავლეთ ქართული დნმ ანალიზი თუ 51% ამოს პარალელურად ქართული 59%-ის აფხაზია ხო მაგასთან რაღაც შეგლება რა ხო რა თქმა უნდა როგორც გურიაში ხა მაგალითად მეგრული გვარი არის გურულობენ და იგივე სამეგრულობა და გურულობენ და მე ხოლმე ამ ლანჩკუთხეზე მეგობარი და მოხარ გურულობენ არა მე შეფერეზოდა მე გეუბნები მაგრამ ეს არა ფაი ეს გვარია ამ შემთხვევაში არ დამშულობა არის სოციალური გენეტიკური კონდიციების ცოტა სხვა ის არის ეს ფაქტორები საუბრიში რომ სადაც ხოლმე ქაუ მე გონია რომ მაგარი არა ბარახაშვილები საფაქტორებია დამშულობა ეს შემთხვევაში გონია რომ ადამიანი რომელიც შეგნებით არის ამათი მელის იმუშავები იუნივერსიტეტის ისადა აი ლალი ყველა მე შემოვეც. რატომ მაინტერესებს არქივში რადგან ძალიან ბევრი მასალაც და თემაც შეიძლება არქივში დაგამუშავებული ძირითადად. აი ამ ხოლთან დაკავშირებით გასაოცრად 9 აპრილის პერიოდი მაინტერესებს. თუ შეგვიძლია რამე მის ხოლთან დაკავშირებით დამბიძეთ წერაში, იმიტომ რომ ვიცით რომ 9 აპრილის დროს. ხო, აშკარაა. ხო, ალექსანდრე კოტონის პრეზიდენტი იყო ფალანის. ამ ხოლის ეგოდა აი ხდომებს რომელიც მიმდინარეობდა 9 აპრილის შესახებ. და 9 აპრილამდე უმრავლესობის შესახებ და შემდგომაც ამ შესახებ შეგვიძლია ცეკას არქივში მოწოდეთ ახალ დოკუმენტები. მე არ შეხვედრია ამ თავის რაღაც გამოსვლა და სიკვდილის რაღაც სამოთხმა, თუმცა მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ამ პერიოდში უკვე ძალიან კარგად მუშაობდა ამერიკის საელჩო მოსკოვში, ის მოსკოვში და შესაბამისად ამერიკის საელჩოს აქვს ძალიან კარგი ინფორმაციები წაღებული ზუსტად ამ პერიოდის შესახებ. ეს ინფორმაციები ინახება ამერიკაში. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ნაწილი არის გახსნილი, ნაწილი არის ჯერ კიდევ საიდუმლო, თუმცა რაც არის გახსნილი, იმ მასალების მოძიება და ჩამოტანა შეიძლება უბრალოდ ამას ცალკე მუშაობა და რესურსი სჭირდება და რაც თავარია სახელმწიფო ცოტა უნდა იაქტიუროს ამ კუთხით ინფორმაციას. ინდივიდუალურ დონეზე როდესაც ეს ყოველი წეს მარტივად ამენ წელი უნდა მოხდეს. ყოველ გარდა ამისა იქ ყველაფერს თავისი ღირებულება აქვს და ამ ღირებულების გადახდა წარმოუდგენელი ისიც კი საკმარისია რომ ქართულ არქივებში იგივე კომუნისტურ ცენტრალურ კომიტეტის არქივში და უშიშროების არქივში მათ შორის ეროვნულ არქივში ერთი გვერდის ქსეროსი ქსირის სამი ლარ ყოველ შემთხვევაში უშიშროების არქივსა და ცენტრალური კომიტეტის არქივში და ამგვარად ეს ამხელა თანხებთან დაკავშირებული მკვლევარისთვის რომ გამოითხოვოს ეს ინფორმაცია, მიიღოს და აქსეროს. ამიტომ ამერიკაში კი ბატონო კარგია, მაგრამ ამას სპეციალური მუშაობა სჭირდება. შეიძლება ბევრი სამინისტრო არის, რომელსაც შეიძლება საქმე არ აქვს, ბევრი გამოჩინოთ და დავასაკმარი მე ეჭვმება რომ ბოლომდე მიხვდნენ ამას. თქვენდა რა თქმა უნდა მომენტერსა ბერიაზე ფეისბუქ პიროვნულობაზე და აფხაზების რეპრესიებზე. ან მე როგორც მახსოვს, შინაგან საქმეები ინსტიტუტა ის ენკავედის ხელმძღვანელი ბილეთი და 38 ჩვენ 29 ჩარ. ეს ცენტრალური ენკავედის. ხო, და მანამდე საქართველოში, ამ საქართველოს ენკავედის ხელმძღვანელი ხომ მანამდე მაგის. მანამდე ერთად ეს. ანუ როგორც მანჩესტერის მარ ან მარ რეპრესიების ავტორი ბერიაზე ყო ნამდვილად დადასტურებული. 38 წლებში სანამ ეს რეპრესიები კომისტიკში ან მაგისტრის ფერდე საქართველოს ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ავრენტი ბერია და მისი ასე ვთქვათ ძალიან ახლობელი ადამიანი შეგვიძლია რომელიც იყო მაშინდელი შინაგან საქმეთა სახალხო კომისარი. მაგრამ საინტერესო არის რა აფხაზეთში როდესაც მოხდა წნეიდა ეკავედესაც შეხო ეკავედეს სულად გაიწმენდა აფხაზეთის მათ შორის ყველაზე დიდი წმენდები მაინც აჭარის ეკავედეში მოხდა მან სამ ეტაპად გახორცილდა ჯერ ერთი ნაწილი დახურტეს მერე მეორე მერე მესამე ან ვინ ჩაანაცვლა ერთმანეთს. მაგრამ აი ამ ეკავედეს აფხაზეთში ხელმძღვანელობდა ფაქშულია
რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ადამიანი, რაც მე წარმიკითხავს დოკუმენტებში. მაგალითად, მან მოიგონა ესეთი მეთოდები, როგორიც არის მაგალითად საკანში იყო წყალი, სადა არ იყო საპირბარეშო და პატიმრებს უწევდა იქვე მოსაქმება და იგივე წყლის მიღება სასმელად. მაგალითად, აფხაზეთის ენკავედე იყო ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ენკავედე მთელს აი ამ ენკავედების ჯარში. თუმცა 27-28 წლის ეპრესიების დროს აგრეთვე საშინელ დღეში ჩააგდეს მაგალითად ნესტორ ლაკობას მეუღლე და მისი შვილი, როდესაც ბოლო წყაროების მიხედვით, რაც მეწავიკითხე, აი ამ სარია ლაკობას წინ აწამებდნენ მის 14 წლის ვაჟს. და ორივე ანუ რეპრესიები ერიას სინდისეა მთელ საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის აფხაზეთის ჩარტით, იმიტომ რომ ერიანი გაწმინდა ეს მისი გაგები ლაკობას პლანმა გაწმინდა ზუსტად აი ამ მეთოდებით და აგრეთვე საინტერესო არის რა აფხაზურ ნარატივში რა თქმა უნდა ეს შეისახვამის თანამშრომლები ყველგან ქართველები არის. ანუ ლიმიტი კი მოდის, რომ დახვრიტონ არის ადგილობრივ დონეზე ხო ქართველი შორის აფხაზური დიდი გვარია. ხო ანუ ბევრი შეისახვამის თანამშრომელი აფხაზეთში რასაკვირველია იყო აფხაზ წყალი არ გაუვა, მაგრამ როგორ ინახავს ამას ნარატივი მეხსიერების. თქვენ ვერ შეხვდებით, მე ყოველ შემთხვევაში არ შემხვედრია აფხაზური ნარატივი 27 წლების მოგონებები, სადაც წერია, რომ აი ის იყო ქართველი, ამიტომ ამოწყდა ჩვენ. აი ის იყო ქართველი, ამიტომ დაგვემართა ეს ან 27-28 წლები იქ არა ერიაზე, არამედ ქართველების ჩადენილად არის აქტიური. თუმცა როგორც 27 ამერიკული რეპრესიების ყავა ბლოკ საკავშირო მასშტაბის იყო. არა, ეს რეპრესიები საკავშირო მასშტაბის იყო, მაგრამ ეს ხელმძღვანელობა ბედია არ აპირდა პირადად. მაგრამ ჩვენი ბრალიც არის რა, როცა აფხაზეთის გადაა დაანგული პერიაშატეს საშინელებებზე მის ლაპარაკი პერიას მომწონებ, როგორც კი აფხაზეთს ეხება, იდეგენ რომ პერიას ბევრი დაკეტებული აფხაზეთს. ეგ არის ჩვენი შეცდომები, რომელსაც პასუხს ვაგებთ. მაგაზე მიხარდებით, რაც შეეხება საკავშირო მასშტაბით ლიმიტები იგზავნებოდა ყველა რესპუბლიკაში, მაგრამ შემდგომში ლიმიტების აღსრულების ბატონ პატრონი იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლება. ამიტომ ზუსტად აი მოს ვიდეოები ქართული ისტორიოგრაფიას, რომ ამბობენ, რომ მოსკოვმა დაგვიკეტა ჩვენ 27 წელი, კი, მოსკოვმა გამოაგზავნა ლიმიტები, მაგრამ გადაჭარბებით, ხასიოს რომ გადაჭარბებით შეასრულეს ქართველი. დიახ. მუჰაჯირობაზე ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ აფხაზური ნარატივი აქ არის ისევ და ისევ ჩეხში. მუჰაჯირობას ისინი აფხაზებენ იმას, რომ ანუ ხანგრძლივი ომების შემდგომ აფხაზებმა დატოვეს ტერიტორია, მაგრამ რა ხანგრძლივ ომებზე ვსაუბრობთ, ხო? ამ შემთხვევაში აფხაზებთან ჩდება მათი სტრატეგიული პარტნიორი რუსეთის ფაქტორი. რუსეთი აი ისინი ღიად ვერ დაწერენ იმას, რომ რუსეთის იმპერიაში მოხდა, ანუ იდეუნებოდა ეს ადამიანი და მოსაზღვრეს სოლიდან ისინი იძულებული იყვნენ, წასულიყვნენ, იძულებული რა გზა რეალურად დაუთმის უკეთესობა ოსმალეთის იმპერიაში და აგრეთვე მოჰაჯირობის პერიოდში ძალიან საინტერესო არის, რომ მანამდე ცოტა იყო და მერე უცებ შედება დიდი რაოდენობით აფხაზები აჭარაში. ეს მოგეხსენება დღეს აჭარაში დარჩენილი აფხაზების რაოდენობა, ესეც შედება და აფხაზურ ისტორიულ ნარატივში ეს არის აღქმული როგორც ჩვეულებრივი გენოციდის ტოლფას იქმედება, იმიტომ რომ ამის გამო ამბობენ, ყველაფერს აკრალებენ ესენი მუჰაჯირობას. რომ არ ყოფილიყო მუჰაჯირობა, ანუ იცხოვრებდა ხალხი, შესაბამისად ეს ქართველებიც აღარ ჩამოვიდოდნენ. ეს რეფლექსური ნაციონალიზმის მუჰაჯირობამ გამოიწვია. რეფლექსური ნაციონალიზმის მე მგონია, რომ ამან გამოიწვია. ეს არის აფხაზებს აქვს აბსოლუტურად თვითგადარჩენის, ანუ ეს ჩვენი საზრდ ახლა ეს ი და უა თუ აემატება წინ არაფერს არ ნიშნავს, ხო? მაგრამ მათთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის აბსოლუტურად კავშირში მათ ეთნიკურ კუთვნილებასთან და მათ ნაციონალისტთან და ჩვენი ისტორიკოს, ანუ ისტორიოგრაფიის ვალი ბრალი რა არის. ჩვენ ლაპარაკობთ ქართველთა ნაციონალიზმზე და ასევე გქონია, როგორც აფხაზებულია, რომ ექსკლუზიურად აფხაზეთი აფხაზეთისა, ხო? ეგრევე გქონია ჩვენც, რომ ექსკლუზიურად ნაციონალისტი. ჩვენ გვაქვს უფლება თვითგამორკვევის და ნაციონალიზმის და სხვა ერებს არ შეიძლება ჰქონდეს თვითგამორკვევის და ნაციონალიზმის უფლება. ამას რომ დაუშვებ, იმის ქვეშ უკვე სხვა შრეები რჩება და ეს უკვე სხვა ვალდებულება, რომელსაც სახელმწიფომ უნდა უპასუხოს, მაგრამ ჩვენი სახელმწიფოს პრობლემებზე მოდის. ა მოხალიურობის საკითხი ჩვენთან მაინდომაც არ აქტიურობენ. დიდი მოხალიურობის რაოდენობა წებელდის და ალის და კოდორის ხეობიდან არის.
მაგიც არის ამაზე თან აქტიურად მუშაობს სოხუმის ფილიალის პროფესორა შეგიძლიათ მაგ მოსაზრებებს იკამათოთ მაგრამ ასე ვთქვათ მასალების კომპილაციის შეგროვების თვალსაზრისი ბევრია მეგრულ ქართული ბარებიც არის მოხაჯირების სიაში, რომ დაამატარა. ანუ ეს მეგრულ ქართული ბარები, როგორც ისეთ შემთხვევაში მე ამას ყურადღებას არ ვაქცევ, იმიტომ რომ ისევ და ისევ იმ პრინციპით ადამიანს ვისაც უნდა იმას მიაკუთვნებს საკუთარ თავს. იგივე არის, რაზეც მე არ მომწონს ეს ციფრებზე, რაზეც ვისაუბრე, ხო? სამურზაყანოს ნაწილი თვლის და თავს აფხაზეთის ქვეშევრდომად, მეორე ნაწილი საქართველოს ქვეშევრდომად. ეს ისტორიოგრაფია დგება და ერთმანეთს აცილებს ამას. ეს ადამიანის ნება არ ჩანს ისტორიაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ზე დღევანდელი კალის რაიონი მაგალითად რა აი ჩვენი საზღვრები სხვა იმათ საზღვრები დაპატარებულია კალის რაიონი დიგნატილო ჩამჩირის რაიონს თითქოს აი გადმოსაც ტერიტორიული დაავადი როგორც საქართველოს ახლა მაგალითად იმერეთსა და სამეგრელოს შორის თურია არა არა აფხაზების საზღვრები შეცვალეს რა აფხაზეთის საზღვრები არის ეთაკობი შეცვლილია მაგალითად რეგიონალიზმი რაიონი რამდენიმე სოციალი არის მაგალითად რომელიც დღესაც სამეგრელოს ეკუთვნის, მაგრამ ენგურს იქეთა. არა, მაგას კიდევ თვითონ. ტერიტორია შეცვლილია ეთაკობი. გალის რაიონის საზღვრები აფხაზურად, აფხაზურად დააპატარეს. ეთაკობი. ოჩამჩირის რაიონის და პარჩელის. დოკუმენტი არსებობს დაპატარებულია, როგორ უნდა შეთანხმოთ. ის მართლა მე არაისტორიკოსი ცოტა არაისტორიკოსულ შეკითხვას დავსვა. შენი საუბრე ფაქტების ინტერპრეტაციაზე როგორც ხდებოდა ორი მხარის მიერ თითქოს მოცემული და დაწერილი ფაქტების ინტერპრეტაცია. მე მაინტერესებს სხვა ქვეყნების გამოცდილებაში შენი დაკვირვებით როგორ არის და რა განაპირობებს იმას, რომ ისტორიკოსები, რომლებიც იდეაში მეცნიერები არიან, რეალურად პოლიტიკურ თამაშში ერთვებიან და პოლიტიკურ დღესწესრიგს ემსახურებიან. დიდი მადლობა, ბოლო ნაწილი ისეთი, რომ არ ჩაპასუხა პირველ რიგში. ამას შეგდება ისტორიკოსი, ისტორიკოსი ჩამოყალიბდეს უნდა არსებობდეს თავისუფალი სივრცე. თავისუფალი სივრცე არ გულისხმობს იმას, რომ სიტყვაზე ყველა შეუძლია რას უნდა ისწავლოს. აი ამ აზრს უნდა გქონდეს არსებობის უფლება და ბევრ უნივერსიტეტებში განსხვავებული აზრის ადამიანების დაშვება უნდა ხდებოდეს. ის განსხვავებულია კვალიფიციური, ამიტომ დაშვება უნდა ხდებოდეს ფიზიკის სივრცეში, რომ მან გააგრძელოს უფლება ძიება. როდესაც ეს არ არსებობს, გასაკვირველია, ისტორიული მეცნიერება ხდება არა მეცნიერების სამსახურში, არამედ ხდება პოლიტიკის სამსახურში. ამის კლასიკური მაგალითი არის ეროვნულიყო ჩვენი ერთი ისტორიკოსი ხალ და ყველაზე მაგარი ივანე ჯავახიშვილი და იმის მერე ისტორიკოსი არ ყოლია რამდენი სამდე ეცინოს ჩემს უფროს კოლეგებს. იმიტომ რომ ის ნამდვილად იყო დიდი მასშტაბის ისტორიკოსი, ის საკუთარ ნაშრომში ცალსახად უსვამს ხასო. პატრიოტიზმი ისტორიკოს არ მოეთხოვება რომ იყოს ქვეყნის ერთგული, ანუ არსებული დომინანტური დისკურსის ერთგული და ამ დისკურსის დამყარებელი საკუთარი არგუმენტები. მას აპრიორულად მოეთხოვება ის, რომ მან კარგად იკვლიოს და მისი კვლევები იყოს კვალიფიციური. ეს არის მისი მოთხოვნილება. რაც შეეხება განსხვავებებს სხვა ქვეყნებს შორის. დასაკვირველია, ქართველ და აფხაზებს შორის ისტორიული დავა მონაგონია იმ დავასთან შედარებით, რაც ხდება უკრაინო-რუსულ საისტორიო სივრცეში, ის რაც ხდება ბელორუსისა და მაგალითად პოლონურ დისკურსში და პოლონეთისა და ლიტვის დისკურსში რაც ხდება, ეგ საერთოდ მონაგონია, იმიტომ რომ ხშირ არის საუკუნეები, როდესაც არც ერთი სახელმწიფო ერთმანეთის საზრდოს არ არსებობასაც კი არ ცნობენ. მაგალითად, აი ძალიან დიდი პრობლემაა იგივე 20-იან წლებში, რომ ვიპე უკრაინის ევანდელი საზრდობით და მაშინდელი 20-იან წლების საზრდობთან, როდესაც ლვოვი და ეს მხარე იყო პოლონეთის შემადგენლობაში, იქ მცხოვრები ადამიანების ვინაობა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში უკრაინელებად არიან ჩაწერილნი, მაგრამ რეალურად არიან პოლონელები. ან როგორ ხდება ამათი ისტორიული დისკურსი. მაგალითად, ისტორიული დისკურსი არის ძალიან მწვავე, როდესაც თვალსაჩინო მაგალითი. ასეც ეხლა არავინ არ საუბრობს, მაგრამ 90-იანებში ბევრს საუბრობენ. როდესაც მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტური გერმანია შევიდა უკრაინის საზღვარზე, პირველი შეეგებნენ საზღვის თვალსაზრისი დასახლებები, სადაც იყვნენ პოლონელები, ხო? ამ ნაცისტურ, ასე ვთქვათ, ზონდერ ბრიგადებში ხშირ შემთხვევაში იყვნენ ძალიან ბევრი უკრაინელები, რომლებმაც შესაბამისად არასრულეს ეს ნაცისტების ბრძანება.
ეს იმხელა დავალათ ეს უკრაინის და პოლონის დისკურს შორის, რომ მაგალითად ამაზე თუ გინდა საუბარი დაიწყო უკრაინელი, თუ გინდა ერთმანეთს წააჩქო ეს ხალხი, ამაზე შეიძლება საუბარი პირდაპირ დაიწყო. ისტორიული დისკურსი და ისტორიული ფაქტები არის ძალიან დიდი ძალა. მე მგონია, რომ ზუსტად ამიტომ არ ხდება არასოდეს საქართველოს პირობებში ისტორიული დისკურსის დაშლა, იმიტომ რომ პოლიტიკური ელიტა, ისევე როგორც მისი ინტელექტუალური ელიტა, მზად არ არის ამ დისკურსის მისაღებად. ისინი ძალიან რთულია შენ დღეს არსებულ პოლიტიკურ დისკურსს შესთავაზნის იდეები, რომელიც შეიძლება ალტერნატიული სივრცეს იდეებს პოლიტიკოსმა რო ისაუბროს. ყველა პოლიტიკოსის პაიხა ვერაც ვისაუბრეთ დღეს ამის ეს პოლიტიკოსის ხრიდან მეძე ზანდის სკანდალს გამოიწვევს. ყველა პოლიტიკოსი უნდა ერთას იმას. ნინო ის რბეცივაზე თქვენ საკითხებს შეკითხავთ მეძიან და სამაი ნაციონალურ ნარატივი ერთ მხრივ საჯარო დისკურსში გასაგებია, იმიტომ რომ კონფლიქტის სიტუაცია შესაძლებელია და ისტორიული გამოვლენა. მეორე მხრივ აი მეცნიერებაში ნაციონალური ნარატივი ინაცვლებს, ეს რატო გარანტირებს? აი კი გასაგებია შენ მომწონდა გარგაიცი მაგას პასუხი, რომ უნივერსიტეტის მეცნიერული სისტემა მეთოდოლოგიის უცოდინეობაც არის, ნინო, ეს ერთი და მეორე არის, რომ არ ხდება სტუდენტებისთვის ალტერნატიული დისკურსების ჩვენება. აი, დავთავ, ამ წერამდე თქვი მასთან დაკავშირებით, რომ აი თულია დღეს მაგალითად შეცვალა, რომ არა ალტერნატიული შეცვალა პოლიტიკური ელიტას და არ იქნება პოპულარული რაღაცა თქვი. ანუ მეორე მხრივ, რომ დაუკვირდეს სამეცნიერო პროდუქტის თქვათ მიზანი ხართ არის, რომ პოპულარული იყოს რეალურად. ანუ ეგმენდერსაც რომ რატომ არ არის დღემდე შესაძლებლობა იმისა, რომ რაღაცნაირად შეჯერდეს, ხო? ანუ ეს ისტორიული სხვადასხვა მიდგომა ისტორიული ინტერპრეტაციის. მე არ მგონია, რომ ისტორიული ინტერპრეტაციის შეჯერება შესაძლებელია. იმიტომ რომ მე არ მწამს ადამიანს, არ მწამს იმის, რომ ისტორია არის ობიექტური, მე მწამს, რომ ისტორია არის სუბიექტური, იმიტომ რომ იმას, რასაც მე დღეს ვსაუბრობ, ეს არის აბსოლუტურად ათო ჯიშკარიანი სუბიექტური დამოკიდებულება ამ საკითხების მიმართ. შესაბამისად, შეჯერება მე ასე ვთქვათ, რომ ერთ აზრზე დავიდეს ამის ამას არ მგონია მივახცეთ, თუმცა თუ შენ შეჯერებაში გულისხმობ იმას, რომ ყველაფერი ღია გახდეს და ყოველ შემთხვევაში დისკურსი გაიმართოს და უფრო კვალიფიციური საუბარი შეთქეს ამის შესახებ, ამას პირველ რიგში უშვის მზაობა არც საქართველოს მხარე და არც აფხაზური მხარე ამისთვის მზად არ არის. მაგალითად, განსაკუთრებით არ არის მზად ის ისტორიკოსთა თაობა, რომელიც ამაში მეტნაკლებად იყო ჩართული, იმიტომ რომ ამად გამო ბევრი მოხდა. ანუ ისინი თავს ჯერ კიდევ აღიქვამენ ასე ვთქვათ ჯარისკაცებად, რომლებმაც საკუთარი სამშობლო უნდა დაიცვან არა თოფით, არამედ პასტით. აა, უბრალოდ პოლიტიკოსებს არ ნერვს სურვილი არ აქვს ხამზე. პოლიტიკოსების სურვილს გეტა გისეთ თქვენ. აა, ვიცით, ამაინტერესებს, ანუ თუ გყავთ თქვენგან თქვენი ასაკის კოლეგა, რომელსაც გაქვთ აფხაზეთში, რომელიც დაინტერესებულია, ანუ გაგზავნება გაგზავნება აფხაზეთში გყავთ კოლეგა, რომელთან კოლეგები, რომლებზეც ამაზე ვსაუბრობ, სხვადასხვა ფორმატის მონაცემებს შესაბამისად ვსაუბრობ ამაზე. კარგია საუბარი, მაგრამ ასე ვთქვათ, რომ რაღაცა ერთობლივ შრომაზე მივიდეთ და ერთობლივ კონსენსუსამდე ჩამოყალიბდეთ, არა, ამისთვის მე მგონი კარგი რაინალოა შეგეძლო ეს. ანუ სამეთვალო ენა, რუსულ ან სამუშაო, აი ხო რუსულ სამეთვალო. რუსულ სამუშაო. ანუ არათო სამწუხარო, რუსული არის ის ენა, რომელზედაც ჩვენ და აფხაზები დიდი ხნის განმავლობაში სავარაუდოდ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ რუსული კულტურა დიდი ხანია ჩვენთან მიმდინარეობს პოლიტიკა ინგლისური ენა და მშობლების შვილები და ხალხი, მაგრამ ეს ინგლისური ენა ჯერ ბოლომდე ჩვენთან შესწავლილი არ არის. სამეცნიერო აი ხანი არ იქნება, მით უმეტეს ეხლა ეს სადისკუსიო დიდგან, რა თქმა უნდა, აქ არის აპრიორულად, თუ ადამიანს უნდა ესაუბროს აფხაზ ოს, მან ან აზერბაიჯანისა სომეს უნდა ეცოდეს. არა, შეიძლება შეკვეთაში აფხაზულადაც გაგიჭირდება ამ თემებს დალაპარაკო. აფხაზულად ეს ჩემთვის წარმოუდგენელია, უბრალოდ აფხაზულად. არ ვიცითოდა მაგ იქ ვერ ნახო. ან აფხაზურად მოლაპარაკეობა ეხლა გახდა პოპულარული, მეტნაკლებად აფხაზეთში ნელ-ნელა იმატებს მათი რაოდენობა, მაგრამ მე მათი ცოდნის დონეს ამდენად ვერ შევაფოთ.
თუმცა ისინი ძალიან თუ ეს მაგალითად როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებში წინ ისინი აფხაზური ენაში აბარებენ გამოსვლას, ეს აფხაზური ენა ძალიან ბევრს ნიშნავს. და გადაშენების პირას არის როგორც ის. ну это ძალიან утрированное, что реально в შემთხვევაში არ უცხი კრახდება და აქედან ამბობთ ეს გადაშენება. არ ჩვენ არ არის UNESCO-ში მასიჩი ოსიაში, როგორც ძალიან შეიძლება. იმიტომ რომ აუდენობით ცოტანი არის. ჰავა აფხაზების გარდა მოსვლენილი რომ მართლა პრობლემია ეს იმასთან დაკავშირებით. მე გეკახოთ, მე მითხეს რომ მაგას სატრიბუცო ზონას ჩვენ გვინდა დამოუკიდებლად ყოფნა საქართველოსთან და დაგვანებო ქართველებო თავი. ეს არის მათი დღეს არსებული ნაციონალური იმუნიტეტი, დაჩენ არ უნდა და არ უნდა წარიყოფა. პარადოქსია უფრო. ენას ვერიფიკაცია არ ოფიციალურის ოფიციალურის ამბობენ ენა, ეს ენაში არჩევენ და ვიდნენ გარანტი. რეალ პარადოქსია უფრო. არ ამის გარდა. მაგრამ ამის გარდა კიდევ ბევრი რამე პრობლემაა, მაგალითად დამოუკიდებლობა უნდა და არა საკუთარი ვალუტა, ის ფულები რომელიც მოიჭრეს ოქროსი არ არის ფათხმარებაში და არის პროცესი სუვერენიტეტის დანიშნულების დია. მაგრამ გარდა ამისა ისინი ვერ უხდიან საკუთარი ბიუჯეტით პენსიებს საკუთარ მოსახლეობას ხელფასებს და არიან აბსოლუტურად დოტაციაზე რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან, ანუ ენის გარდა კიდევ ბევრი რამ პრობლემაა. ანუ მიუხედავად ამისა, მათი გრძნობა არის ესეთი, რომ მათ უნდათ დამოკიდებლად ყოფნა. რას ეფუძნება და რას ეფუძნება ისტორიულ სამართლიანობას. ძირითადი ნაციონალური ნარატივი არის ესეთი: ჩვენ ვიყავით დამოკიდებლები, ჩვენ ქართველებმა ჩვენ დაგვიპყრეს, ეხლა ჩვენ ვიყავით. ვისე იზახიან რა გინდოდა დაგვერჩოდეთ. აი, ოფიციალურად მაგალითად საქართველოსში შეხვდები ბევრინეს, ვინც იყვის რა გინდოდა ამ დამოკიდებლობაზე კარგად ყავით საბჭოთა. ეგეც არის ახლა. ზღავსი დისკუსია როგორც იქნება, ესე ჩვენთან ხდება, ამიტომ. ხარ კიდევ რაღაცას უნდა და შეკეთე. ეს რაული ავტორი ჩემ როგორ საინტერესო ჯორჯ ჰიუიტის და თომას დევალის შესახებ თუ შეგიძლიათ. კი, თომას დევალი და ჰიუიტი რასაკვირველია შემდეგ განსაკუთრებით ჰიუიტი ესე ვთქვათ გურუა აფხაზური ისტორიოგრაფიის შესწავლის, ის იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ადამიანი, ვინც პირველად დაიწყო აფხაზეთზე წერა. საკმაოდ კარგი ისტორიკოსია, არ უყვარ ქართული ისტორიკოსებს ძალიან მარტო მიზეზის გამო. ის როგორც როგორც არ ყავს მაგრამ ასე დიპლომირებული ისტორიკოსი. ანუ ამათ დიდად არ უყვარ ჰიუიტი, იმიტომ რომ მან დაწერა რამდენიმე წერილი, სადაც სტატიას იწერდა ესე რომ ქართველები შეიჭრნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე და ამ ტერმინმა გააღიზიან ისინი. ჰიუიტი არ უყვარ იმის გამო, რასაც ის წერს 30-იან წლების ეპოქაში. ეს მეორე საკითხია, რასაც ჰიუიტი ამბობს, ანუ რასაც წერს. გარდა ამისა, ჰიუიტი წერს აი 37-38 წლის რეპრესიების შესახებ. ოდნავ დაბუქებულა ჩემის მოსაზრებით, მაგრამ წერს იმ ნარატივს და იმ დისკურსს ქართველებს არ უყვართ. რა შეეხება ბატონ დევალს, ბატონი დევალი უფრო მეტად ასე კარნიგის ანალიტიკოსია, ადრე ჟურნალისტობდა. ის წერს ხშირ შემთხვევაში მიმოხილვითი სახის ნაშრომებს, მაგალითად მისი წიგნი ბოლო, რომელიც კავკასია, რომელიც ეხება ქართველ კონფლიქტს, ეს არ არის მეცნიერული კვლევა და ეს არ არის მეცნიერული დასკვნები, ეს არის უბრალოდ კარგი რეპორტაჟების კრებული. მაგალითად ეხლა მედა ბატონი დევალი გეგმავთ ცირე პროექტის გააკეთებას, რომელსაც ჯერ სამწუხაროდ ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ რომელიც ეხება აგრეთვე აფხაზეთს, ეხება ისტორიის იმ ნაწილს, რომელიც არ არის საერთოდ ცნობილი, მაგრამ თუ გააკეთდა, იქნება ძალიან კარგი. პირველ ყოვლისა იქნება ორივე ერისთვის კარგი, იმიტომ რომ ერთის და მეორეს გაიგებს, რომ აი ამ ოფიციალური დარტყმების და მიმოწერის და ჩხუბის მიღმა კიდევ არსებობს ფაქტები, რომლებიც ჩვენთვის უცნობია და კეთილი უნდა ვინებოდა სხვებსაც პატივი უნდა ვცეთ გარდა ამ ჩვენი მიმოწერის, ვთქვათ, ხიშკობისა.